Charles Mabé, même Gonné Roma, Franck, pas ton nom. Ասպարեմ ծագիտ իտխավ թամգծեմ, դոյվա միս մի է թավիսի սամսակով, այս ազոգադոյվա շախմուր մուսամալետա բությունդած սիմբոլ որուսաչուկր է զգադացեմա, այդ ինամդգեմա սասանկատույս մատի դաբվեմիսացու Սասամասլո խելիսուպլևիս մեզ վեորովիս միմատ մուսամարլետա դամոգի դեպուլևիս գաչենաս դա առամատի դամոգի դեպուլովիս գամտքիցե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 ց
მე ვფიქრობ ამაზე მე არ ვაპირებ ამჭირად მივიჩნიეთ რომ ჩვენი ერთადერთი მიზანი გამადლობა ორი საჭირო ამაზე საუბარი მითუმეტეს ქრისტეს წესრიგში ეს საკითხი არ გვაქვს მართლა ნატია გუჯაბიძის საცხოვრებელი ბინით უზნელ ეს ინფორმაციის შინაარსიდან მაგა სავარაუდოდ წარმოების დაწყებთან დაკავშირებით და არაღიას ხტომაზე რას ფიქრობთ ბოლოს რატო ეხლავე განვიხილოთ კაც პირველი საკითხია და ნუ ახლა ნახევარ საათით გავლენ და მე შემოგვიერთებიან ეს იგი ჯობია ესე გან ბოლოს განვიხილოთ ეს იგი პირველი საკითხია ჯობია დავდია განვიხილოს თუ არ უნდა განვიხილო ფინსტომა შეიძლება ფინსტომაზე იყიდოთ რევანდელი ჩვენი შე აბსოლუტურად ორგანიზაცი რამდენადაც გავეცანი მოხსენები პარაუდო ჩამართი დანაშაულის ნიშნები ამიტომ საერთ ტაქტიკა ნებათ რომ დღევანდელის ჩვენი მიერ ერთი მესამე ეს იგი საკითხები და ეს საკითხები არის უმიწურ პრობლემების მოგვარებას სამატება შეიძლება მაგრამ ორი საკითხი დღისული ტაქტესრიში არის გადომილთაც თქვენ საკითხი ზოგ წინაპლანზე შემდეგ როგორი უნდა იყოს საკითხს კიდევ ერთ სადისციპლინო რომა და იღვაწა მე და ფაქტი იმას შემდგომ საკითხს მითო არა არ საკითხი ბატონო და იყუროთ და ისე გამიხილოთ ხო შეიძლება რომ არ მივიცი შემეთქია რისკი რომ აი ხენ დაუნებურად შეიძლება მაგრამ ვერ უკვე დავარვიე ხენ პირველმაც მე არის მაგრამ დღეს სხვა საკითხი დღეს სწორედ მე თუ ჩვენ გვეხილოთ არ არის უხერხო ბატონებო ხო თუ შეიძლება ეს იგი სტომარეს დისციპლინის ამანეთან უკეთებოთ თქვენ ყველას კამათი გქონდას და ამბობ ჯერ სადისციპლინა ჩვენ არ რავქარის მაგრამ არა დონილი გაქვთ და დისციპლინის მეტი არაფერი ბატონო გოდი დისციპლინური სამოების დაწყვეტის საგან განჩოლია ინფორმაცია დისციპლინური სამათან უნდა მივიღოთ გადაწყვეტა ან ბატონო როგორ გადის მე მოსამართლის დანიშნულ სამოების დარმოების და სტომაზე და სადისციპლინის სამ პროცესი ამ საბჭოს რეგლამენტი დისციპლინური სამართალი გაჩნდა რომ არქივის სამართალ წარმოების პროცედურების დასწრიდან ეს გადაწყვეტილება. იუ საბჭომ ეს ინფორმაცია საფუძვლად უნდა მიიღოს დისციპლინის უნდა აღძრავს თუ უნდა არ აღძრავს. აი ეგ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. პროცედურებში აქვს პირველ რიგში კიდე ერთ მეორე ჩვენ ამ საკითხზე უკვე მესამეჯერ დავიწყოთ მსჯელობა. სამეთ ეხა ფაქტობრივად ავეთ ამხნევ იმას რომ აქ არის ან არ არის დისციპლინურის ნიშნები ან დანაშაულებით როგორც მოხდა გავამხულებში ხედვით აპარატმა დაი შესაძლოა იყო თუ არის ხლი არის დაავლებაზეც უნდა შე დისციპლინურ სამართი ხედვით აპარატის მიერილება რავალში იყოს რაიმე დაუდაპე შესაძლოა წარმოდგენილი ჩვენი პოზიციაა შეგამო სამართლის არგუმენტი სამართალ წარმოებიმო რომ ინფორმატორი იმის გამო თუ ვინმეს მიაჩნია რომ სწორედ იმპირებს და აქ დისციპლინური შევთა აკეთეთ იმპირურაში დადგენილი მოდით ესე დისციპლინურად ინფორმატორი ან მას უკვდენილი ყოფს უკვე და როგორ მომხრერო ესე განა ჩვენ არ ვიგებთ ბაზე თომის დახურვა კომპეტენტურები კანონმა მი ჩვენ აღარ ვიგებთ გადაწყვეტილებას ეხლა არ არის ჩვენ გამოდიხართ იმ მოსაგრებიდან რომ თავი და ჩვენმაცია უბრალოდ დისციპლინარული უნდა ძალიან ზედა რომ თაული მასლეს ალბათ არ ვიგებთ ეს მორალური ზიანი ფორმატი არის და როგორც ვარდით იმ დასკვნის შესაბამისად დაიხუროს ახლავე და დაიხუროს მე ამით შეიძლება ერთი წაფირებით მე ვიმაჩნია რა პირველი მე მონაწილეობას და ვთხოვს მომავალში დისციპლინის ხდომა ასევე ვთხოვ არ მივიღებთ დისციპლინის ამ თანდასწრე საზოგადოებასთან ერთად და იმჟელეთ ასე იქნება ეს არა თქმების განხილვა ჩემზე მაგრამ პოლილი დიდი ხანია მაგრამ გადავდოთ ჩვენი ტიგერაფები ბატონო კოტე. კი, კი, ზუსტად ესე იყო და ამიტომ ამას ვამბობ. არ ვიფიქროთ. ჯერ კიდე იმ დღესაც მას მერე დააყენეთ. ეხლა უნდა ჩავნიშნოთ ბატონ თქვენი პოზიცია და თქვენი მიდგომა საბჭოში ან თქვენის არ მასაკვი არ მოსამართლე წერეს. ჩვენებრალ ნამდვილად ეხლა პოზიცია ჩვენი ცალცახა არის. ახლა ტერიტორიის
არ ვიარის დღის წესი და ზგას ფინანსია და მოსამართლეები გქონდა თქვენი აზრი გვაინტერესებს რაღაცას ის საკითხი თუ რა ფორმატში უნდა იყოს და როგორ უნდა არის მოსული მოსამ ნუ აბოდიო ჯორში დავითხებამდე გადავწყვეტ მე რა დღის წესი რიგი უნდა გამოდული და კითხვის გან თავისი წესი მართლა პირველი წესი არ დაგვერგიოს არ შეიძლება დისციპლინურზე შეიძლება არ ხო და თუ არ ამბობთ რომ ეს ესია ხო მაგას ვამბობ ცედურებით, იმიტომ რომ სხვა მიდაშვებას და შეცდომა და განცხადება გადაგვეწყვიტა ეს. საერთოდ არ გადავაქვს ეს დისციპლინურში და ახლა მოდაწილებას არღებულობთ და რაღაც განსაკუთრებულებას და შეცდომა და დავილაპარაკებ კარხურავთ. გაგოქვს უფლება ბატონო ლევან? არ გაქვთ უფლება. მიდი და იტანე თუ ეს არ გიჩვენ. ჩვენ ამებს უშვენ. მე არ ვაპირებ რომ შეცდე, მაგრამ შენ უნდა უნდა გქონდეს. კარგი. კოლეგები მოდით ესე გავაკეთოთ. გაცილება და ოღონდ წინ დახურულ რეჟიმში შემოფავა. არა, მართლა შუშია, ჩვენ თავიდან ერთი თქვი, მე მეორე. და ვახტან გლორი, არ გინდა ახლა ემოციები, რა ვიქნებით და ამეც და გიორგი, მე ჩემს კონსულტაციულ იარ გასულა. ანუ ამას მიშევაფასებ ეძერა. ხო, რაში გამოიხატება მითხარ, დაბა? კარგი, რა თქმა უნდა რომ წარმოთომაც არაუშავს ის ობაზე დაწერეს ეს განცხადებია რა აქვსაც გენილია ინის ქირის ოდენ იასაბუთებს რომ ის ჭირდება მაგას ვკითხე ყავს დედული აქვს არა დედა არ უნდა ახსენო მაგრამ აქვს სახლი და შესაბამისად როდესაც საუბარი იყო ბატონო ზაზა როდესაც საუბარი იყო აქვს სახლი და შესაბამისად თქვა რომ პრობლემა არ იყო მისთვის ქოვლეთში ცხოვრება და ეხლა არ შეიძლება ესე რა ხო მაგრამ შეიძლება ვერ ჩერდება იმ სახლში ვერ ხვდება კაცო იქნებ სხვა არა მე ესე ვაიძულოთ მოსამართლეს გინდა თუ არა შედი იქ სადაც არ უნდა ეხლა რა წესია ეს ვერ გავიგე თავისი არ არის სახლი და როგორ შევიდე შენ იქნება არ უშვებს ის კაცო რა რა ვერ გავიგე ეხლა ის არის მაშინ ხوار გავესაო არა არა მე შემოდივარ ტერადადებით და დავხუროთ ერთ ბატონ კახა დავხუროთ ეს საკითხი ბატონო კახა ერთ სამით რა კითხ დახურ რეჟიმში გავს იმაში რომ ისევ ამით გარკვეულწილად მოსამართლე პრობლემური ხარ ხო და აბა ეხა რა გავაკეთოთ ამ საკითხზე მე მგონი მოდი ხო სერიოზულად მიუდგეთ ბატონ კახა ამბობს რომ მე დაუციო აუ ესა კახა დავასრულებ რა. რა არის შესასწავლი, კაცო? იმაზე ამბობ. ის არა შესასწავლი. უკვე ვიციო და ეს შესასწავლია, კაცო. არა, ის შესასწავლია. ბატონო, პროცედურებში განსხვავებულია. რა შეიძლება ამ საკითხს? რა შეიძლება ამ საკითხს, ბატონო კოპე? კახა ამბობს, რომ ჩვენო გასაუბრებაზე, როდესაც დაუსვითო ამ კაცო დაგვარწმუნა, მას ხმარო მისცა. ამიტომ ის ადამიანი გავესაუბროთ ჩვენ და გადავწყვიტოთ პრობლემა რეალურად თუ არა პრობლემა. ამ კანდიდატს ემიტომ ეცით ხმარო ქირის პრობლემა არ ექნებოდა? ბატონო ზაზა, ვერთითო ერთი დავასრულო, დავასრულოთ ეს. ბატონო ზაზა, ტერიტორიული პრინციპით ეყარაკლეთი ხო კონკრეტულ სასამართლოებში. ძალიან ბევრი კანდიდატი მე პირადად ხმის მიცემის დროს დავაჯგუფე ისეთი, ესე თქვა, წესით და იმ პრინციპით, რომ მას მის საცხოვრებელ ამ პრინციპით, მართლა ხობულეთ თქმა რა თქმა იყო, მიიდინეს ბატონებო, როდესაც არის ამაზე საუბარი, აი ამ თემაზე შევისწავლოთ ხოლმე ეს საკითხი. 288,420 ლარი აქამდე ჯერ. მეურის ბატონი იღებს ქირას და მას ფორსუაში ეს კითხები, ეს არის მოსამართლე და ყველა კატეგორიას ეხება. მაინტერესებს რატომ და რისთვის იღებენ ესენი შესაბამის დასაბუთებამდე და ხელშეკრულების დამდებ დეპარტამენტთან და აი ამ მომსახურების მიღება. თუ არ უკიდია ცეცხლი ამ ყველაფერს, მართლა მინდა რომ შევისწავლოთ ეს და შესწავლის შედეგად პირმიდის თქვათ ავტომანქანით იმაზე უფრო ახლოს ვიდრე მისის დაქირეული საცხოვრებელი სახლი არის. მაგალითისთვის, ერთ-ერთი მოსამართლის დაქირეული სახლი უფრო შორს არის ვიდრე მისის საცხოვრებელი სახლი კონკრეტულ სასამართლოში. არა, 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 საერთოდ არის, საერთოდ არის, ბატონო. ა? საკითხი, რა ვიცი ახლა, მე ვინ არის? ახლა რა ვიცი?
შესასწავლი არის, იმიტომ რომ ახლა შეიძლება ავტომანქანით იარო და ზოგიერთთან აუცილებლად იყოს საჭირო და ამიტომ გავი როგორ არის ეცი რომ არა ბაქალავზე კი არ არის ყველა რეგიონს აქ ბოტლით ახა საბჭოს მიერ გასაზრული რა და ბევრი მოსამართლე თავი ჯიბი და დამატებს ამ თანხას რეალურად დაქირავებული კი აქ მაგრამ თანხას აზეთებს თავი ჯიბი რა შეიძლება ხა თავარქილაძეს ქობულეთში ჩვენ კი დავდი შეხა რეალურად ის მართაჯულებას გადახორცელებს ბათუმში ეს ხადია ქობულეთში ხედი საქმე არ არის ანუ რეალურად გამოდის რომ მას ბიდა უნდა ქონდეს ბათუმში და შეიძლება ეს კი კაც ქირაოს ბათუმში და მაგრამ ხო უარს ეთქვი თუ როგორ ხო ბატონ ლევან ბატონო ლევან, მე აბსოლუტურად ვერეთქვი რომ მაგან წადი მოსამართლეებს შეუმოწულია ეს სათანადო პირობები, მაგრამ რადგან ბატონი კახა ამბობს, რომ კენჭის ღის დროს ესეთ კენჭისინდისერების საკითხია, როდესაც უთხრა დაუსვა შეკითხვა იუსტიციის საბჭოს წევრმა და შეეკითხა, რომ თქვენთვის იქნება პრობლემა საცხოვრებელი რომ ბათუმში გავთ, ქუბულეთში არო თუ და უთხრა კაცმა რომ არ იქნება პრობლემაო და დღეს თუ წელს განცხადება შეიძლება მას გარკვეული საკითხები წარმოეშვა, სწორედ რა თქმა უნდა, ყველა მოსამართლეს დავეხმაროთ, ყველა შეუკვნათ პირობები, განსაზღვრული მასში და ფაქტურად კახა შეკითხვა არის ლეგიტიმური შეკითხვა და შეუძლია კახა ინდივიდუალურ რეჟიმში შეხვდეს თავარქილაძეს და იმას ქნას და თუ ჩვენ დავწმუნდებით, რომ არანაირი პრობლემა აქვს და არანაირი შესაძლებლობა არ არის, რა თქმა უნდა გადავწყვიტოთ მოსამართლის სასარგებლოდ. ჩვენ ხო მოსამართლის საწინააღმდეგოდ, მით უმეტეს ეს ხუთი წევრი არასოდეს არაფერს არ წყვიტავთ. თახვით თუ საჭიროა გადავუბრალოთ მაინტერესებს პროცედურა, ანუ როგორ წარმოგვიდგენია საკითხის შესწავლას რას ვეძახთ, მე მინდა რომ ვიცოდე გარკვევაში რა განცხადება გამოაგზავნა მოსამართლე და ამბობს რომ ბინა არ მაქვს და შეკითხვები გამომიღო. ხო და გარკვევა არის, მე ვახტანგ ჭედლიშვილი მაქვს შეკითხვები მის განცხადებასთან დაკავშირებით, რომ მეკითხო შეიძლება ბინისაგან იყო რომ ადამიანმა ადამიანმა რაღაცა და ჩავატაროთ კიდევ ცენტრულად გაართმევენ და არა კახა იუთი საბჭოს კახა ამ შეკითხვას კაცო ქობულეთ შხوارი ცხოვრობთ. ხალხო რა არის ციხა. მე შესწავლას რას ვეძახი იცი ბატონოზა ზარახ როგორია შეიძლება. რომ ვიცი თქვა, აი ელემენტარულად დაუშვა თქვა ტყიბულის რაიონში ცხოვრობს ადამიანი უწერია, მაგრამ ტყიბულის რაიონში არის სოფელი გელათიც, რომელიც ქუთაისში არის მიბმული. გელათიდან ქუთაისში შეშვა არაფერი არ არის, მაგრამ ტყიბულის რომელიღაცა სოფლიდან ქუთაისში შეშვა დიდი პრობლემა არის. როდესაც გელათელი ადამიანი მეუბნება რომ მე ბინის ხიდა მჭირდება, იმიტომ რომ შორს ცხოვრობ, ზუსტად მე ერთი ქუჩა რომ თავდება გელათის ქუჩა, მე ეწება სოფელი გელათი. თუ რაღაც, ანუ ქუთაისია მიმული. ამ შემთხვევაში ეს გურცველი ვერ იქნება. ეს არის ჩემი მხრიდან შესწავლა, რომ რა პრობლემა აქვს. არაფერი ბატონებზაზა მე ბიუჯეტის სახელს ეგრე არ მინდა რომ გადაიყაროს თუ არა კი ბატონო უყარეს ბიუჯეტი რომ აბა რაღაც დაკეთება გასულ ეს ხოლმე ბატონო დაგმაყოფილო განსხვავდება ანუ დაგმაყოფილო ან არა როგორ წაიღებს კაცო და ჩვენ მეუბნებით რომ არ მოგცემ ქირას სხვაგანი ცხოვრე კიდა თუ არა ამას მეუბნებით ოხა როგორ შეიძლება ეს კაცო საკუთარი ბინა რომ კონდეს, კი ბატონო, ნამდვილად სწორი იქნებოდა. საკუთარი ბინა რომ კონდეს, მაგრამ ის არის სხვისი ბინა, ხო, სხვისი რაღაც ის არის, რა ქვია, სახლი იქა. მე არ ვიცი, მის სახელზე ნამდვილად არ ერიცხება, ხო? ადამიანი ადგა და სამართლებრივად ყველაფერი სწორად გააკეთა და თქვა, რომ იქნება ცალკე დავიქირავო ეს ბინაო, რა. კარგი, ცაცუას შევეკითხოთ, ან დარბაიძეს, ან კალანდაძეს. გავქნათ. ხო და სტრაფად უნდა გავაკეთოთ ეს კაცო. კარგი, მაშინ თავარქილაძეს დაუსვამს შეკითხვას ბატონი კახა დანარჩენებზე, მე მგონი თანახმავართ რომ დავაკმაყოფილოთ ეს განცხადებები, ხო? გვაქვს რამე განცხადება? არა, არ ვიცი, ეხა ეგ. კი ბატონო. აპარატმა უნდა შე
გადაწყვეტილება მივიღეს და დავამთავროთ რა. აი შევაროთ ხო, აი შევაროთ. ვერა შევაროთ ხო, მაშინ შევაროთ კარგია. ყველა შევაროთ, ყველა შევაროთ. მაგას ბატონო, მაგრამ მე დავსვა მომვარცხოვალ შევისავლი მე ამ საკითხს წვილ არ მომიღია. მაგრამ თანამ მაგსაკით შევისავლით ამას სწრაფად უნდა დავაკმაყოფილო. დავაკმაყოფილო ბატონო კოტე. ახლა ამას ვკითხები თავართილაძესთან ეხლა დამირეკათო იმ მოდახილოს ეცი ურმა ხმე მომითხრეს რომ პრობლემა აღარ არისო მე თანახმოვარ. მაშინ კოლეგებო ეს განცხადებები ვინ არის მომხრე რომ დავაკმაყოფილოთ ეს განცხადებები? მივიღებთ ერთი შეიძლება. ახა ერთი წერა. ახა, ახა. ჩვენ მივიღებთ, არ მივიღებთ დაწყვეტილებას, მშობლებ არა, დეპარტამენტი არის მან შუამავალი და როდესაც დეპარტამენტი უკვე დაწყვეტინა ისა გადაწყვეტილება. თუ დეპარტამენტი იმან არ წარადგინა საჯარო რეესტრიდან ამონატერი. ამონატერი. დეპარტამენტი არის ჩვენი ჩვენ დაქვემდებარებაში, ხო? მან უნდა მოგვიმზადოს მაშინ წერილი შესაძლებელი. მან თუ საჯარო რეესტრი კითხი და ბოლოს მიმჯელოთ ამაზე და დღესვე მოახერხებთ ამის და როგორც კი აპარატი გვეტყვის რომ შეამოწმა და არა აქვთ მათ ეს ცხოვრებელი მაშინ დავაკმაყოფილებთ ამას. კარგი კოლეგებო შევჩერდით ჩვენ თანამდებობებით მაის იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თომის ჩასვლის მიზეზების შეფასება მოხსენებელი კახაბერ სოფრომად. ბატონო ზაზა ძალიან კარგი იქნებოდა რომ სახუმარო იყოს ეს თემა მართლა, მაგრამ მე თქვენს ადგილზე მართლა არ ვიხუმრებდი ანუს და მეორე არც პატის კოლეგებს და შესაბამისად ეს პატივის არცემა სამწუხაროდ მე ახლა ვერ ვეტყვირა ფერს თამარ ალალიაზე რომელიც მართლა არესწრებოდა ამ პროცესებს დანარჩენი 8 საბჭოს წევრისგან სამწუხაროდ ერთსრულად გამოვლინდა. კი ბატონო, ბატონო შავლიაშვილი წასული იყო, ბატონოთა წყელით კიოდა ვიცი, დანარჩენებს რაღაცოხება ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ის რომ ბატონო ზაზა, ის რომ კანონის თანახმად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სტომა მოიწვიონ, არა თხოვონ ვინმეს რომ შეიჭირიმეს სტომა მოიწვიონ სტომა, ამას კანონი გვავალდებულებს და შესაბამისად კანონის თანახმად სტომა იყო მოწვეული. და თქვენ როგორც იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრები ვალდებულნი იყავით ამ სტომაზე გამოცხადებული რომ თქვენ არც პატივს კანონს თქვენ არც პატივს კოლეგებს და ის გარემოც რაც გარკვეულწია დაძაბულობა და უთანხმოება არის დაკვირ ამაში ელემენტარული ადამიანური პატივისცემა წარმოშობს კიდევ უფრო მეტ პატივისცემებს და საბოლოოდ ეს ალბათ იქნება მიმნიშნებელი იმისა რომ საქმე რომელიც კეთდება იუსტიციის საბჭოს უგაკეთდეს იქნება სრულყოფილად გაკეთებული. თქვენი ესე ვთქვა დამოკიდებულება კოლეგებისადმი პატივისცემა კანონისადმი და რაც ყველაზე მთავარია დამოკიდებულება იმ კონკრეტული თემებისადმი რაზეც მოწვეული იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თემა
ჩვენ გვაფიქრებინე რომ თქვენ არ გსურთ აი ამ პრობლემების მოგვარება და ის ქარიშხალი ჭიქაში რომელიც დაწერეთ თქვათ მივიღეთ ეს როგორც გარკვეული პრობლემა ასე თქვათ გარკვეულია თქვენ პრობლემები იყო საკითხი არის გადაწყვეტილი მაგრამ თქვენი დამოკიდებულება არ ვიცი ამას ქვია გაქცევა პრობლემისაგან თუ თქვენებური გადაწყვეტის სურვილი ამ პრობლემის ამას მე ვერ დავარქვი თქვენ უნდა გაქვთ ამაზე პასუხი მიგვანიშნებს იმაზე რომ თქვენ საკმაოდ ესე თქვათ მინიმუმ უბარი მქონდა ამ შტომისად როგორ უნდა მოიქცე დაწი რომ ჩვენ კონსტრუქციულ რეჟიმში გავაგზავნოთ ურთიერთობა და არა ესეთ ქიშობაში როგორც თქვათ თუნდაც დღევანდელი გამოხატულება არის დღევანდელი დღე მადლობთ ხოთ კოლე თქვენ კონდა დალიგება იმაზე რაც გვიმჯელია ამიტომ ერთი წუჯელოთ აქ ყველამ ერთად რაც შეეხება 21 მაისის იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თომას თავიდან დავიწყოთ მე მგონი თქვენ ესე არ ეკითხეთ და მე ეს გავა იყო შემდეგ ასე შენი პოზიციის საკითხზე მჯელი სამართლებრივი საკითხია ერთი მეორეა უკვე პირობის ამებს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თომას საკანონმდებლო თავმჯდომარე ან მისი დავალებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოს დივანი შესრულებს ქართულად იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივანი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თომა შეიძლება მოწეული იქნეს საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრთა 1/3-ის მოთხოვნითაც აი ეს არის რეალობა აქტერია მოთხოვნით თქვენ მოითხოვეთ მაგრამ არ იქნა მოწეული ამ რატომ არ იქნა მოწეული ამას აქვს თავისი დასაბუთება იმიტომ რომ ჯერ ერთი მე ერთი მარტავდით ბატონო ყოთ თქვენ კანონებს მაგარ არის სასამართლო ყოლია რა პატივისა ბატონო დაიწებო ვერ გავიგე მიგა შენ ერთი წუთი ერთი ვიგე კითხება შენ აგარ მარტება კაცო ვიგე კითხება შენ მე განმარტავ ასე ვერ გავიგე ეს რა არის ვერ გავიგე თვითონ და მე წავიკითხე ეს არის შეურაცხყოფა მომაყენე არა შეურაცხყოფა მომაყენე მე შეურაცხყოფა მომაყენე მე და ბოდიში უნდა მოიხადო ამაზე რა და დანარჩენ ძე ტაშრო უკრავ აქ რა არის ეს ვერ გავიგე ეს ერთად უნდა მოიქცეს ხდომაზე როცა მე ვლაპარაკობ და როცა რაღაცას ვაკეთებ ბატონო ყოველ შეიძლება თუ მოიქცევი და ზგილობის და იმით ნორმებს დაიცავ, მაშინ გავაგრძელებ საუბარს რა. რა გასაგები რა უძლებობა ეს ვერაქტერია კანონში იმას ვამბობ რა, აი ეს არის კანონის ნორმა. მე არაფერი. საღი აზრის პრინციპების გამოყენებით შეუძლებელია მაკანონის სხვაგვარი წაკითხვა. იდეა მაგის ისტორიისა, რომ 1/3 საბჭოს წევრებისა უფლება აქვს მოიწიოს ხდომა. შეუძლებელი ამ დებულების სხვაგვარი ინტერპრეტაცია. ისე შეიძლება ყველას აქვს მეორეა. ბატონო გოდე შეიძლება, თორე ერთმანეთს შეიძლება მოიწოდოს ბატონო, გეთანხმებით. ჩემმა კოლეგებმა ყველამ სათითაოდ გამოთქვა აზრი ამ საკითხზე. ყველას ასე მიგაჩნია? აი, სამართლების საკითხის სამართლების ბატონო, ისე გამოთქვა ბრუნვა რა. სამართლების საკითხებს თუ დავადებოთ თავი. აი ყველაფერს და რო აი ადამიანურად რო ვილაპარაკოთ. აი კარგი, დაიწყოთ სამართლებრივით. კარგი. დავიკითხეთ კანონი, წერია რომ ესე იგი არის თუ არა მნიშვნელოვანი საკითხი, სასახელველი არ გასახელველი რა საკითხი, წერია რომ საათში ერთხელ მინიმუმ და მოიწოს ხდომა. მე თუ თქვათ არსებობს რაიმე განსაკუთრებული გარემოებები, საერთოდ თავჯობარი იწევს, ათუ თავჯობარი არ არის, დივალი იწევს. მაგრამ შეიძლება თქვათ მეხუთედმა საკითხები უნდა მოიწიოს რა თქმაული ამ შემთხვევაში. ეს უნდა მოიწიოს ამ შემთხვევაში თავჯობარებ ან დივანმა ხო, მაგრამ გამასაცო თავი დავადოთ, მადაბაიცო რა კონკრეტულ დღეს რო უნდა იყოს მოწება შაბა დღე, არ იყოფებოდა ერთი წევრი, არ იყოფებოდი ან რაღაცას რო, აი გინდა თუ არაო, რომ რამოდენიმე დღით ადრე უნდა ვიცო ჩვენ ვეში, ეჭება და ვიჟელოთ აფსაკრაუდი და სამოცდა პედალირება რამნადა კაცაშო ბოტული ხო შეგვიძლია განვიხილოთ ხო, რო საბჭოს დივადი ვარ ესეთი რაღაცა, მახილებს კიდე სამი დღით უკან და რომელზე ვქვით უკვე რომ აფსაკრაუდი ამ ეტაპზე ჩვენ ვერ თანხდებოდით ვინაიდან საჭირო იყო ფიქრობდით რომ ეს ყვა და კიდევ მეკვათ რაღაცა აი კონფერენციებზე რაღაცებს და კიდევ ვიტყვი რომ რამოდენიმე ჩემ კოლეგას არა არ უნდა აყენ თუ შეიძლება ამ საკითხთან დაკავშირებით მე ჩემ შეფასებას მოგახსენებ განმარტეთ თქვენეული ინტერპრეტაცია იყო ეს განმებია და ფორმალური განმარტებით უნდა განიმარტოს შესაბამისად ც და მიერ ვერ იქნება გამოყენებული ეს მატერიალური განმარტების დროს შეიძლება გავაკეთოთ პროცედურული დებულებებს ასახავს ნორმის განმარტება ჩვენ ყველამ ვიცით იურისტები ვართ 57 მუხში სასახად წერია რომ იუსტიციის საბჭოს იწევს იუსტიციის საბჭოს მდივანი იუსტიციის საბჭოს იწევს იწევს მეორდება იუსტიციის საბჭოს წევრთა 1/3 თუ მოითხოვს რატო წერია მოთხოვნით მოთხოვნით იმიტომ წერია რომ 1/3 ერთი ადამიანი არ არის და ისინი უნდა შეთანხმდნენ და ერთად მოითხოვნენ მარტივი ინტერპრეტაციაა
თუ გნებავთ თქვენ თქვენი ინტერპრეტაციის სიწორე რო გადაამოწმოთ, შეგიძლია სასამართლო პრაქტიკას გადახედოთ. დომის მოწევა შეპესეებში დირექტორს მოიწვია, შეუძლია დამფუძნებელი უმრავლესი ასე ვთქვათ პროცილისფლობელ პარტნიორს, შეუძლია გარკვეული პროცენტის პარტნიორებსაც მოთხოვნით და ვერც დირექტორი და ვერც ასე ვთქვათ დანარჩენი პარტნიორები ვერ იქნება. ანუ სასამართლო პრაქტიკა ცალსახადაა დადგენილი და განმარტებული მოწვევის პროცედურები. ახლა რაც შეეხება ბატონო ლევან თქვენს განმარტებას. ერთი წამით ბატონო ლევან შეიძლება თქვენ ფაქტიურად მე როგორც თქვენი განმარტებიდან ნახე, თქვენ ამ სამართლებრივ საკითხებთან დაკავშირებით ბატონ კოტესაც არ ეთანხმები თქვენ უფრო გასულებ. თუ არ არის მაშინ განამარტეთ. მე ესე გავიგე და ერთი ეხა ხო არა არა, ნუ შემაწყვეტინე ლევან. არა, უნდა დავასრულო საუბარი და მე რა ლევან, ლევან ლევან, მე უნდა დავასრულო ეხლა. მოკითხები მქონდა შენთან და პასუხი მივიღე და ახლა მე შეფასებას ვაკეთებ რა. მაპატიე, ჩემო კარგო, თუ შეიძლება დავასრულებ. შესაბამისად, აქ ის რომ იუსტიციის საბჭოს მოწვევა საკამათო და თუნდაც საკამათო რო იყოს, ბატონო კოტე, ბატონო ლევან, ჩემო კოლეგებო, ჩვენ ამ საკითხზე ადრეს გქონდა მცდელობა ვიმ მოვედი საბჭოში მეხუთე წევრი და მოვიწვია და ამაზე ვიმჯელა და რა თქმა უნდა გვაქვს მოწვევის უფლება. მეორე საკითხი, ყველაფერს თავი დავანებო, თუნდაც მაგ ინტერპრეტაციის ფორმატშიც კი ბატონო კოტე, რომელსაც თქვენ გონიათ და ბატონო ლევან, თქვენ მიგაჩნიათ, რომ ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით მოსაზრებები გამოთქვი და აღარ იყო საჭირო მოწვევა, ანუ ეს არგუმენტი მოყავთ. მიუხედავად ამისა, თქვენ კოლეგებმა ოფიციალურად გამოგიგზავნეს წერილი, ოფიციალურად გაცნობეს და თქვენ აუცილებლად უნდა შეგეტყობინებინათ ჩვენთვის, რომ 4 შაბათს ვერ იქნება სტომა იმის გამო, რომ დაუშვათ ბატონი თავმჯდომარე. მე არ ვიცოდი ბატონო კოტე, თქვენ თუ წავზანებული იყავით, ნამდვილად არ მინდოდა ეს სტომა უთქვენო ჩატარებულიყო და თქვენი წასვლა ვერ დააპყოლებს სტომის ჩატარებას მაინც, მაგრამ მე მართლა არ მქონდა სურვილი უთქვენო ჩატარებულიყო და არც გიორგის წასვლის შემთხვევაში და ამ შემთხვევაში 4 შაბათს კი არა 5 შაბათს გამოიმართებოდა ამ პარასკევს, ან როგორ შევთანხმდებოდით. ანუ თქვენგან არ ყოფილა სათანადო ადეკვატური რეაგირება ამისა, რომ ეს სტომა არ ჩატარდება, რომ ცოდნოდა. ამიტომ ჩვენ ოფიციალურად მოვედით სტომაზე და დაგვხვდა ძალიან დიდი უხერხული მდგომარეობა, რომელიც ფაქტიურად იყო წინა კენჭისხის წინა პერიოდში და რომელი დროსაც თქვენი ეს ნაბიჯი უპასუხობა, რომ არც პასუხი გაგვეცით, არც გითხარით, ან ტელეფონზე დაგერეკათ, გეთქვათ, რომ ვახტანგ არ შეხვიდეს ხტომაზე, არ ჩავატარებთ 4 შაბათს კი არა 5 შაბათს იქნება, პარასკევს იქნება, ანის გეთქვათ, რომ ჩვენ ეს საკითხები განვიხილეთ უკვე ვახტანგ წინა ხტომაზე, ან ჩემო ჩვენ წევრებო და მე განვიხილოთ რაღაცა პასუხი, რომ გეთქვათ, რომ არ შემოსულიყავთ. ჩვენი ეს თქვენი ეს ნაბიჯი აშკარად ჩავთვალეთ დესტრუქციულ ნაბიჯად. ერთი კანონის ნორმა. ზოგადად წინა საარჩევნო და კეთილი კაცი გადაწყვიტა კიდებული ბევრები არის ძალიან კარგი, თქვენ 57 მუს ასე მარტავთ, მაგრამ რაც წარმოუდგენელია, მაგრამ მე არ გავგიზიანდები, თქვენ მარტავთ ასე და მე პასუხს გაგცემთ, მაგრამ თამაში წეს რო დამედა პირველ საკითხთან დაკავშირებითაც ამის გამო გავგიზიანდ. ეხლა ერთი საკითხი, რა შეეხება იმ თემას ბატონო კოტე, რომ ჩვენ ვიმჯელეთ თითქოს წინა სტომაზე ამ საკითხზე და ჩვენ თქვენი მოსაზრებები ვიცოდით? ეს არ არის საკმარისი ბატონო კოტე. შეიძლება მე თქვენი მოსაზრებები ვიცოდე, მაგრამ თქვენ ცუდად კი არ გამიგოთ, არ მიწინოთ. მე კანტის მოსაზრებებიც ვიცი, ჰეგელის მოსაზრებებიც აკითხული მაქვს, მაგრამ ყველა ამ მოსაზრებას არ ვიზიარებ მათსას. ყველას მოსაზრების გავლენის ქვეშ არ ვექცევი. მე ჩემი მოსაზრებებიც მაქვს. იუსტიციის საბჭო სწორედ ის ორგანოა, კოლეგიალური ორგანო, რომ თქვენ თქვენი მოსაზრება, მე ჩემი მოსაზრება, ბატონ ლევანს თავის, ბატონ კახას თავის მოსაზრება და ამ მოსაზრებების შეჯერების საფუძველზე კენჭისყრით წვიტავთ ჩვენ საკითხებს. ასე იყოს თუ ისე იყოს? ამიტომ ჩვენ წინა სტომაზე განვიხილეთ ეს, კი გავცვალეთ მოსაზრებები, მაგრამ კენჭისყრაზე არ დაგვიყენებია ეს საკითხი. ეხლა გეტყვით იმას, რომ ბატონო ლევან, თქვენი ეჭვები რომ გავაქარო, რატომ იყო ეს კენჭისყრებამდე ეს სტომა მოწეული და რა შეიძლებოდა პროგრესი მოეტანა ამ სტომის ჩატარებას და დღევანდელი სასამართლო კორპუსისთვის რა შეიძლებოდა ყოფილიყო ამ სტომის ჩატარება? ამ საკითხზე არის წდებოდა რეზერვისტი მოსამართლეების საკითხი. ჩვენ ამ რეზერვისტი მოსამართლეების უფლებამოსილების დაკისრების საკითხს თუ გადავწყვიტავდით, შეიძლება 5 ვე არა 4 3 შესაბამისად თქვენ ნახეთ რომ ამ რეზერვისტის მოსამართლეებს ზოგიერთ ჩვენგანი ხარს უჭერდა და მაშინ იმ ადგილზე შეიძლება სხვა მოქმედი მოსამართლისთვის დამეჭირა მხარი და წინასწარ ამის გაკეთება პრაგმატულად და რაციონალურად იყო ზოგადად სასამართლო კორპუსისთვის. ასე ჩავთვალე ყოველ შემთხვევაში საჭირო და შეიძლება ეს სწორი იყო ჩემი არსებითად პრაგმატული და რაციონალური იყო თუ არა, ეს ჩვენ რო შევიკრიბებოდით, ვიმშელებდით, მაგრამ შეკრებას თავი დავანებოდ, ელემენტარულად ვაცნობებდით ერთმანეთს. ბატონო ლევან, თქვენ მეორედ რომ მოვიწვიეთ ჩვენ საბჭოს თომა უკვე ოფიციალურად გვაცნობეთ წერილით. რაზეც პრობლემა არ ყოფილა, 4 შაბათს კი არა ჩვენო პატივცემულო წევრებო, გითხარით, პარასკევს ჩავატავთ დღევანდელი დღეს, ეს რა დღეა? 5 შაბათს
თუ სამ რაღაცას მო ხო ერთი კვირით გადავდოთ და არანაირად პრობლემა გადავდეთ ეს ერთი კვირით ხო ანუ უყურეთ რა ხდება აქ არის ელემენტარული თამაში წესები აქ არ უნდა ვიგრძნოთ უპატივცემულობა და დესტრუქცია ერთმანეთის მიმართ არავინ არ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ხალხო და რატომღაც ვერ დაგარწმუნე და ვერ დავწმუნდი თამაში რომ არავინ არავის აქ არ ებრძვის და ყოველ შემთხვევაში არ უნდა აკეთებდე ამას ჩვენ ერთად უნდა ვებრძოდეთ პრობლემას და ურთიერთობის წესები არის ყველაზე ფაქიზი რომელიც მეორე გავლენას ახდენს ამ წესებზე და შეიძლება აი ამ სტომის დესტრუქციამ და ძალა მოიკრიბე და მაშინ ქონდა გარკვეულწილად კენჭისყრის შედეგებზეც თავისთავად გავლენა იქონია ბატონო ლევან ჩემო მოსამართლე წევრებო თქვენ არჩეულები რო ბრძანდებით მოსამართლეთა კორპუსის მიერ არჩეულები იმისთვის ბრძანდებით მარტო კი იმისთვის კი არა რომ ხმა მიცეთ მათ ან რამე გადაუწყიტოთ ჩემთან რო ითანამშრომლოთ მე რო დამარწმუნოთ რომ მათი ინტერესები გადაწყვიტოთ და თქვენ ეს დარწმუნების მეშვეობით უნდა შეძლოთ და როგორ შეძლებთ თქვენ ჩემს დარწმუნებას და ჩემი კოლეგების დარწმუნებას თუ ასე ერთმანეთს დესტრუქციულ ნაბიჯებს გადაუდგავთ თქვენი პასუხისგებლობა უფრო დიდია და კონსტრუქციულ თანამშრომლობაზე რო საუბრობთ თქვენგან უნდა მოდიოდეს პირველ რიგში ეს თანამშრომლობა ვახტანგ ამიტომ მე გთხოვ ჩავთვლიდი ამას მე მოიჩინეთ იმ მოსამართლეების საქალაქო სასამართლოს მოსამართლეების რომლების პრობლემატიკაზეც არ შეძახდე მოვიწვევ თანაშემწეს და არეკინეთ დივანს და არეკინეთ გვაქვს მე შემოგვითვალეთ ვახტანგ ამ დროს არა ამ დროს გავაკეთოთ მაგრამ საკითხს რომელსაც დავსვავთ ის საკითხი განმიხილოთ იმას მურავი ნუ ამოდი შეიძლება ინაზეც იყოს თანამშრომლობაში ურთიერთობაში მიმართვებში გასაგებია შენ ის აბა მე ჩვენ მე მოგიწოდებ ცუცხე ხო მე არ მოგიწოდოთ კონსტრუქტიულობა არ კონსტრუქტიულობა არ მოგიწოდო ხო და ზაზაც მოგიწოდებ და რაღაცა და შენ ხო და თუ ვერ გაიგონე ხო შემთხვევაში რა მომიწოდებ ვიცი რაღაც მომიწოდებ ხო და ამიტომ მე ვიცი რაღაც შენ მოგიწოდებ და რა უნდა ეხლა ეს შინარში განსხვავება ხო და შინარში ვარის უნდა ჩაგიძიო ამიტომ უნდა ამიტომ ერთი რა ვახტანგ ხო ვერ გავაგრძელებთ ამას რა მითხარი ანუ უნდა გაგცე ხო არ მოგიდგენია რომ შენ გაქვს მოწოდების უფლება და ჩვენ რომ მოგიწოდებ თურმე სუდი რაღაც ყოფილა და შენ ყოველთვის კარგ რაღაცას მოგვიწოდებ ეს არ არის სწორი ხო შენგანაც უნდა გამოავლინო ზუსტად ის რაზეც ეხლა ამერიკანი ილაპარაკი მე თქვენც მოგიწოდე მოდი ერთ რაღაცას მოგიწოდე ჩაკუდან თავსაც მოუწოდე ხო და მე მოგიწოდე არ მინდა მოწოდება მე და მომიწოდე და რა მომიწოდე და რა მომიწოდე და რო ჩემი პოზიცია შემესვალა ხო და ამას ვამბობ მე რომ შენც მოგიწოდებ ჩვენი პოზიციის შეფლა და ამას მომიწოდებ კონსტრუქციულობას მომიწოდებ რა ერთი მეც მოგიწოდებთ რომ შედარებით უფრო მოკლედ ჩამოაყალიბო შენი აზრი რომ სხვებსაც მივცეთ იმის უფლება ხო ამას ვამბობ და ეხა კარგი ზაზა და მე მადლობთ მე მაქვს ესე იგი ჩემი მოსაზრება რომელსაც ისაც ვაპირებდი თქოს ალბათ ნევა თქვენი მოწოდების გარეშე მე ყოველთვის ვაფიქსირებ ჩემს პოზიციას და არც არ გავიქცევი არაფერს საკითხს ეს ესე ვთქვათ მასწავლებლებმა მასწავლეს მათ შორის ერთ-ერთ თქვენ ზამდებოდით რომ ყველა პრინციპულ საკითხზე უნდა იყოს პრინციპული და დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია მე მაქვს ჩემი მოსაზრება და საკითხი ეხება პირველ ნაწილს ასე ვთქვათ სამართლებრივ ჭრილში და მეორე ნაწილს კოლეგიალურ ჭრილში ისევ და ისევ მე არ შევეცდები თქვენს გადარწმუნებას, იმიტომ რომ თქვენ ასე გწამთ, ან ყოველ შემთხვევაში შეიძლება ასე გწამთ, მაგრამ მე მაქვს სასახა პოზიცია, რომ კანონის მიხედვით სასახად არის განსხვავებული და გამიჯნული ერთმანეთისგან მოთხოვნა და არის გამიჯნული ერთმანეთისგან მოწვევა. შესაბამისად, კანონი პირდაპირ ადგენს, რომ მოწვევა ხდება უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის, როგორც იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის მიერ და გამონაკლის შემთხვევაში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მდივნის მიერ. კანონმდებლობით გათვალისწინებულ შემთხვევაში. კანონმდებლობით გათვალისწინებული შემთხვევები არის: 1. თავმჯდომარის არყოფნა, მეორე თვალი ასევე არის მინიმუმ 1/3-ის მოთხოვნა. ეს რომ ასეა და ამის ანალოგი არსებობს საჯარო სამართალში, მე ვერ დაგეთანხმები. დავა ბატონ ვესოთ, ხან არ გასახ საკითხის უფლება. თქვენ და თქვენ ძმ ბატონ მაიას ასე ვთქვათ, ხელს ნუ გვიშლით და ტაშის კრები და ტაშის კრებით ნუ გამოდიხართ საბჭოს ხდომაზე, თქვენ აქ მარტო დასწრების უფლება გაქვთ, არ ტაშის დაკვრის უფლება გაქვთ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის განცხადების შემდეგ. და შესაბამისად ახლა ძალიან ყოვთ ირონიულად დასწრება გავბრძანდეთ, მაგრამ არ ირონიულად სახის მზერის გამომეტყოდების უფლება არ აქვს. მე როგორც საბჭოს წევრი მოგვიწოდებთ ამას როგორც კოლეგა და მართალად ძალიან გთხოვთ და თქვენი ემოციები თქვენ თუ შეინახეთ. დიდი მადლობა. ახლა რაც შეეხება ამას, თუ გინდა იგივე ავიღოთ საქართველოს პარლამენტის რიგარეშე სხდომის მოწვევა. როგორ ხდება? რიგარეშე სხდომის მოწვევის მოთხოვნის უფლება
აქვს გარკვეულ სუბიექტებს პარლამენტის თავმჯდომარეს 1/4-ს და მთავრობას, მაგრამ მოწვევას ახდენს პრეზიდენტი. ანუ საჯარო სამსახურებთან დაკავშირებით კანონმდებელი სადაც საჭიროთ თვლის, პირდაპირ უთითებს, რომ მოთხოვნით იწვევს. ისე ასევე წერია ბატონო ვახტანგ აქ, რომ იწვევს სუბიექტური, ალბათ გამომდის თუ არ გამომდის ხანდახან ბოდიშს მოგიხდით თქვენ და სულ ყველა დამცავ საზოგადოებას, მაგრამ სწორედ ამით დავიწყებ და თქვენც მოგიწოდებთ, რომ ყველა ვიყოთ კოლეგიალური. განხილული და ორივე მხარე ვიცოდა წყვეტა ვერ მოხდებოდა მანამ სანამ არ ჩატარდებოდა კენჭისყრები და არ მოხდებოდა მოსამართლეების დანიშნები. თქვენ იცოდით ჩვენი პოზიცია, რომ ვერც რეზერვში მყოფი მოსამართლეების ამოყვანის საკითხს განვიხილავთ, იმიტომ რომ აბსოლუტური უმრავლესობა იმ ხალხის კონკურსის მონაწილე იყო, ვერც შესაბამისად მივლინებების თემას ვერ განვიხილავთ, იმიტომ რომ მივლინებების თემის ძირითადი პრობლემას იმ წუთას არ ცვლიდა, იმიტომ რომ შტატების დამატება არ ნიშნავდა უკვე გამოცხადებული კონკურსისთვის ვაკანსიების გაზრდას, იმიტომ რომ დარჩენილი იყო პროცედურები. ამიტომ თქვენ ცალსახად იცოდით ჩვენი პოზიცია, რომ აღნიშნულ საკითხს უბრუნდებოდით და ჩვენი პოზიცია იყო, რომ პირველივე შემდეგი შეხდომა კენჭისყრების მერე ჩატარებულიყო ამასთან დაკავშირებით. მიუხედავად ამისა, ჩემდა გასაოცრად აღმოჩნდა, რომ თურმე თქვენ მას მერე რა ჩვენ ვიყავით თბილისის საქალაქო სასამართლოში, მარტო თქვენ მიბრძანებულ ხართ იქ და მე მაინტერესებს თუ კოლეგიალური მოქცევა იყო, რატომ არ მითხარით მეთ რომ მიბრძანდებოდით? მე მართლა არ ვიცი რატომ მიბრძანდით იქ, ვის შეხვდით, დაახლოებით ვიცი რომ მოსამართლეებს შეხვდით, მაგრამ თქვენ თუ იქ წახვედით და კოლეგიალობაზე მელაპარაკებით და თქვენ იმ დამატებით მას შეხვედრამ გადაგეწყვეტინათ, საბჭოს სხდომის ესე ნაუცბადებად გადაწყვეტა, გეთქვათ? მე საერთოდ არ ვიცოდი, მე სხდომის მე დავასრულებ, დავასრულებ ბატონო ვახტანგ, არ არის ვალდებულებაზე, არ არის საუბარი, ღმერთმა კოლეგიალობაზეა საუბარი. კოლეგიალობაზეა რომ მელაპარაკებით, კოლეგიალობაზე რომ მელაპარაკებით და ჩვენ ყველა ერთად მივედი და მეც იქ მივედი და ჩვენ ყველა ერთად ვისაუბრებ და თურმე აღმოჩნდა რომ რამდენიმე დღის მერე მარტო თქვენ მიბრძანდით, მე კი იმას კი არ გეუბნები, თუ უფლება არ გაქვს. კი ბატონო, რაზე ალაპარაკ, მე ამას არ გეუბნები, მაგრამ კოლეგიალობაზე რომ მელაპარაკებით, მეც გელაპარაკებით კოლეგიალობაზე რომ მეც მითხარი. ხო და კი ბატონო, მე ეგრა ჩემ თქვენ არ კოლეგოს მოგიწევთ. ამაზე დავასრულებ რა, დავასრულებ უკაცრავად. მე კიდე ერთხელ მეორებ, ნუ წაიყვანთ იმ წრიში რომ თქვენ გეუბნებით, რომ შეხვედრის უფლება არ აქვს. მე არ ვიყავ ინფორმირებული და ამას გეუბნები და ეს არ არის არაკოლეგიალური. ამას მერე მოყვა საბჭოს სხდომის დანიშნვის მცდელობა ნაუცბადევად და რომის თაობაზე მე გებულობ წინა საღამოს გამის საათებში შესაბამისად. მე ეგრე გავიგე. მე არანაირი ბატონო კახა, კოლეგიალობას რო დაუბრუნდეთ. შე როგორც ბატონო ვახტანგ გაბძანა რომ დამიკავშირე ტელეფონზე და მითხარ რომ დამკავშირებოდი და გეთქვა ჩემთვის და გეკითხვა. ბატონო კოლეგიალობას მე თქვენ და ჩემ შორის კოლეგიალობას რომ მე არ მინახია ბატონო ვახტანგ თქვენი წერილი. დამალა ალბათ ლევანმა დამალა. დამალა და მოუტყოთ პასუხი. ან ბატონო ვახტანგ დავასრულებ რა. ბატონო ვახტანგ დავასრულებ. კოლეგიალობაზე რომ საუბრობ, შეგეძლოთ კოლეგიალურად გეთქვა და დაგერეკათ რომ საბჭოს ხდომას გეგმავთ ამას, იმიტომ რომ მე ვერ წარმოვიდგენ და გეუნები, ვერ წარმოვიდგენ. დავასრულებ. ბატონ კოტესთან გაგზავნილი წერილი თუ არ გეცოინებოთ გვერდით კაბინეტში მყოფს. გვერდე კაბინეტში, გვერდის კაბინეტში რა ისმის? მე არ ვიცი ახლა რომელ კაბინეტში ხარ, შემოდი უნდა გაწვენო ყველა წერილი უნდა კაბინეტში ძდომა რა შურაშია. რა მევალება კაცო, რა ორგანიზება ლაპარაკობ კაცო. აი კაცო. ბატონო ვახტანგ დავასრულე. ბატონო ვახტანგ დავასრულე. მე ბატონო ვახტანგ მე პრეტენზია მაქვს არაკოლეგიალობას რომ მედავებით ასეთივე გეუბნებით რომ არაკოლეგიალურად არ უნდა მოიქცოთ სხვები. შესაბამისად თუ გინდის რომ თუ ესე მნიშვნელო იყო დაგერეკა და გეთქვა რომ ხდომა იმართ. ა კიდე თ შესაძამ მადლობა. არ იყავი ვალდებული, მაგრამ კოლეგიალობაზე რომ თავს დებ, ეს არ არის კოლეგიალური მეთქი მაშინ. დავასრულებ. მაცალეთ რა. თავს მოწვევის დროს ხაჩაკეურებ ხო რა? გააჩინეთ რა. მოუსმინო რა. დამეფარო რა. მოუსმინეთ რა დავალეგე მე მოუსმინო. რატო არ ამოვარდი? შენ იმენი ლაპარაკე ვახტანგ, კაი ხარ. რატო ამოვარდი? მე არ მაქვს უფლება ვილაპარაკო სამხო გითხარით სამართლებრივ საკითხზე, ჩემი მოსაზრება თავის არგუმენტებით, კონსტიტუციაზე მითითებით და კოლეგიალურ ბატონო ვახტანგ მაცალეთ რა დავასრულებ ორ წუთში, თუ დამაცდეთ, თუ დამაცდეთ. აუცილებლად, აუცილებლად. შესაბამისად, ამიტომაც აი ამ მოცემულობაში რომ ვაგზავნით და ვაგრძელებთ ისევ და ისევ. აა გაბძანდით კი ბატონო. შესაბამისად
თუ გინდის, გავიდა, მაგრამ ბატონი ვახტანგირო შეკვირდა მილიონერებთან დაკავშირებით, სტატისტიკას გადმოგიგზავნით მეორე დღესვე. მე თვალით არ მინახავს ის სტატისტიკა გადმოგზავნილი. სად არის ეს სტატისტიკა, რომ წამოყენებულია გარკვეული კანდიდატურები, რომლებზეც ვიმსჯელებთ? ხო შეპირდით. ეს არის კოლეგიალური ურთიერთობა? რატომ არ ვიცი მე, რატომ არის არგუმენტირებული ეს 6 თუ 7 ადამიანის სტატისტიკაზე დახმობდი? მე არ მინახავს ეს მოსაზრება. აქედან გამომდინარე, იგივეს ვამბობ. თუ ესეთი მნიშვნელობა იყო, ჩვენ ხო ვცდილობთ იმას, ბატონი კახას დაჟინებული მოთხოვნა და კარგია რომ ვახერხებთ, ერთი კვირით ადრე მაინც ვაქვეყნებთ დღის წესრიგს და შემდეგ. არც ეს იყო დაცული. ანუ არანაირი გამართლება და გაგება ის, რომ დღის წესრიგს არასწორი იმიზან. ერთი კვირტია, 8 დღით ადრე ჩვენ ბატონობის გაუგზავნეთ წერილი და თქვენ რომ ახლა მეუბნები მეორე დღეს და კოლეგიო რომ არა 8 დღით ადრე გავაგზავნეთ. მეტი რა უნდა მეკნა მითხარი. ბატონო, დავასრულებ რა. სულ ნახევარ წუთი. არასო ფაქტებს არასწორად ამოთ ბატონობაზე. რა ფუსვამ. იმიტომ რომ ერთი კვირით ადრე გაუგზავნე ამ ბატონს წერილი. და მას შეეჭრა საუბარი უნდა ათალოთ. შესაბამისად წინათლოს რომ გაიგეს ეს არის მისი ბრალი და არა ჩემი. უნდა ათალოს ბატონო კახა ეს არ შეიძლება. მე რომ უშავ თავჯდომარე კარგადაა ათალეთ კაცო რა რა არის ეს რავი. მადლობა, მადლობა ისო, დიდი მადლობა. ხო, აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მეორებ, ნუ გადაგყავთ სხვა ჭრილში. მე ეს კომპონენტი წამოვიყვანე მხოლოდ კოლეგებს, თუ ჩვენ გვინდა კოლეგიალური თანამშრომლობა და გვინდა მე დარწმუნებული ვარ, და ამ ურთიერთობებზე საუბრობთ, მაშინ ყველაფერს თავის სახელზე უნდა დავარქვა და ამიტომაც ძალიან გთხოვთ რა, რომ საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანია და ფუნდამენტურია, უნდა გადაწყდეს რაც შეიძლება სწრაფად, მაგრამ საკითხი, რომელზეც ყველამ ვიცით პოზიცია, რომ ვერ გადაწყდებოდა, სანამ არ ჩატარდებოდა კენჭისყრები, ამ საკითხის ხელმეორედ დაყენება ესტოვებდა ხელოვნურობის მოცემულობას და დავასრულე ბატონო კახა, ეს კარგი რა, რა რატო ვერ გადაწყდებოდა კაცო? ერთი წუთი, ერთი წუთი რა. აქედან გამომდინარე, აქედან გამომდინარე, სწორედ რატო ვერ გადაწყდებოდა და იმიტომ რომ არა, იმიტომ რომ ჩვენ სხვა, იმიტომ რომ სხვა მოსაზრებები გვაქვს და იმიტომ ვერ გადაწყდებოდა და გეუბნებოდით, ამაზე ადრეც არაერთხელ გვითხოვთ. ათალეთ დავასრულებ, აქედან გამომდინარე. კიდე ერთ მეორე არც სამართლებრივი საფუძველი და არც ის, რაზეც თქვენ აქცენტი გამახვილეთ და ჩვენგან ითხოვთ ანგარიშს და პასუხს და ეს ჩასვით საკითხად, როგორ ჩასვლის მიზეზები შეფასება, რომ ვიღაცები გაკიცხოთ და გაკვიცხოთ და ასე შემდეგ, კიდე ერთხელ მეორე. ჩემი მხრიდან ეს გაკეთებული განცხადებები არის პირველ რიგში ჩემი თავისადმი მოწოდება და ყველა თქვენგანისადმი მოწოდება, რომ ვიყოთ კოლეგიალურები, ნუ მოახდენთ საკითხის ვითომ დაყენებით უფრო მეტად გართულებას, იმიტომ რომ სამწუხაროდ მე შეიძლება დამშეშ დავეშტილება, რომ ამ მის უკან იყო სხვა მიზანი და სხვა მიზეზი. აქედან გამომდინარე, თუ თქვენ ამას ადასტურებთ, მადლობა რომ ადასტურებთ, თუ ეს იყო სხვა მიზეზი და სხვა მიზანი ხდომის მოწვევის, შესაბამისად ძალიან გულ კულტურულად ისაუბრეთ და ვის ესაუბრებით ეს გაიხსენეთ და თქვენს თანამდებობას ეცით პატივი პირველ რიგში და ამ ორგანოს ეცით სადაც პატივი შესაბამისად. ამიტომ თქვენ მე ჩემთვის ეს ხდომა არ იყო მოწვეული და ასევე ის რაც რომ მოწვეული და არ ყავთ თქვენ იმდენად არაკოლეგიალური იყო ეს ყველაფერი და იმდენად გაუგებარი იყო ჩემთვის და გასაოცარი იყო ჩემთვის, რომ აქედან გამომდინარე შესაბამისად მე არ მივიღე ამაში მონაწილეობა. და რაც ყველაზე მთავარია, ფიზიკურადაც არ შემეძლო, იმიტომ რომ მე ვარ უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე და ბევრი საკითხი მაქვს ასევე გადასაწყვეტი და ოდესაც წინასაღამოს გებულობ, რომ სხდომა არის დანიშნული მეორე დღეს დილას, ფიზიკურად რომ სურდე შეიძლება საქმინა გამომდინარე დრო არ მომწ. ამიტომაც მე ეს არის ჩემი შეფასება, როგორც თქვენ მოითხოვეთ. დიდი მადლობა. თუ შეიძლება რა, ბატონო, მე ცოტა დრო დაგაცნო, ზევსს არ ვისაუბრებ. მე მეჩვენება, რომ ხდება ძირითადი საკითხის გადაფარვა სხვა საკითხები და ეს არ არის სწორი. ერთი არის მიზეზები, ჩვენ რატომ მოვინდომეთ ამ ხდომის ჩატარება და მეორე არის ის мотиваცია, რომელიც თქვენ ნებსით უნებლიეთ გამჟღავნეთ. თქვენ ფაქტობრივად ძანეთ, რომ არ იღირდა ამ საკითხების განხილვა კენჭისყრების წინ. ნუ არა, არა, ეს სულე არ დავანებოთ თავი. თავისთავად მე სვამკითხავს. შეიძლება ხთომაზე არ მომძანდეთ იმ შემთხვევაში, როდესაც მიგაჩნიათ, რომ ამ საკითხის განხილვა არ არის სწორი. მე მიმაჩნია, რომ ეს არ არის მიდგომა სწორი.
Aras, magazet salkevisa ubre. Tavis tavad imis ro am sakitxebis ganxilo argirda sabjos tinda amitom chven ar movedit. Ეს დებულება, ეს არგუმენტი, ეს მოსაზრება, ეს მიდგომა არის მცდარი, მიუღებელი და არასწორი ყველაზე მცირე შეფასებითაც კი. ეხლა რაც შეეხება სამართლებს, ხათაშორის ეს მე საკითხი მაინტერესებს პრინციპულად. მე მაინტერესებს მოლოდინებით უფრო კოლეგიალურები. თქვენ ძანეთ, რომ ჩვენ არ აგვაქვს საბჭოს ხდომის მოწვევის უფლება. თუ ჩვენ ასეთი უვიცები ვართ და წერა კითხვა არ ვიცი და მიგვაჩნია, რომ მიგვაჩნდა და ახაც მიგვაჩნია, რომ საბჭოს ხდომის მოწვევის უფლება ქონდა და მოგმართეთ წერილი 8 დღით ადრე, მაშინ იქნება კეთილი გენებად და ასეთი უვიცების უფლება და ამიტომ ნუ გექნებათ იმის მოლოდინი, რომ ჩვენს ხდომაზე მოვათ. ამისი უფლება მაინც ხო ქონდა ჩვენ, რომ თქვენ გეცნობებინათ, რომ ჩვენ არ გვაქვს ამის უფლება და თქვენ არაპირებდით ხდომაზე მოსვლას. ეხლა კიდევ ყველაზე მთავარი საკითხი, რაც შეეხება კანონის მთავარი საკითხი, რაც შეეხება კანონს გეცნობებინათ, რომ ჩვენ არ გვაქვს ამის უფლება და თქვენ არაპირებდით ხდომაზე მოსვლას. ეხლა კიდევ ყველაზე მთავარი საკითხი, რაც შეეხება კანონის 13-ე მიაჩნია, რომ ხდომა უნდა მოწეული იქნას ან გადაუდებელი საკითხის გამო, ან იმის გამო, რომ რომელიმე საკითხი ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, ეს უნდა იქნას მოწეული და მიმაჩნია, რომ ეს არის ერთადერთი სწორი ინტერპრეტაცია. მაგრამ თქვენ აქ სიტყვებზე გააკეთეთ აქცენტი, რომ წერიათ მოთხოვნით და ასე შემდეგ. გავყოთ თქვენს ლოგიკას. თუ არის სწორედ კანონის, ასე ვთქვათ, აზრი ან ჩამოყალიბებული იდეა, კი ამ შემთხვევაში მაინც არ შეიძლება, მაგრამ თუ არის აზრი ჩამოყალიბებული ასე, რომ საბჭოს წევრების 1/13 შეუძლია მოითხოვოს საბჭოს ხდომის მოწვევა, ასეს დროს, მაგრამ იწევს მაინც საბჭოს უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ან მდივანი, აქ მაინც ვერსად ვერ გახვალთ, ამაზე მაინც ვერსად ვერ წახვალთ. აქ ყვარწერია თხოვნით, აქ წერია მოთხოვნით. სადაც არის გამოყენებული სიტყვა, სამე გვარი თქვა. გვარი თქმის უფლება სიტყვა არის ნებისმიერ, სადაც არის გამარა უფლება, ეს ასეთი თხოვნების უფლება. ცხადი საბჭოტივური გადაწყვეტაა, მე მეჩვენება და ჩვენ საუბარი არა უბრალოდ წევაზე. ამიტომ იცით რა არის, ასე დროს, როდესაც ჩვენ კანონის შესაბამისად დავაყენეს საკითხი, როდესაც კანონის ისეთი გაგება აბსოლუტურად არის დემოკრატიული, სწორი და მისაღები, როდესაც ჩვენ ჩვენს მოთხოვნაზე არ მივიღეთ არავითარი პასუხი და ეს იყო სრული იგნორირება კანონისა და ჩვენი კოლეგებისა, ასე დროს კიდევ რაღაცა გარკვეული საკითხების დაყენება იმის თაობაზე, რომ ჩვენ ვართ არაკოლეგიალური, მაპატიე და მეჩვენება, რომ ეს არის გვარდ გადასული რაღაცა ესეთი, არ ვიცი, მე ვერიდები ხოლმე უტიფარი სიტყვების გამოყენებას. მაგრამ ეს არის ჩვენთვის მიუღებელი, აბსოლუტურად მიუღებელი. და რაც მთავარია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმას, კიდევაც რომ ყოფილიყავით დარწმუნებული იმაში, რომ ამ საკითხების განხილვა მიზანშეწონილი არ იყო საბჭოს ხდომის წინ, ცხადია ეს თქვენ არ გაძლევდათ არავითარ მორალურ უფლებას, არც კანონის მიერ უფლებას, რომ არ მობრძანებულიყავით საბჭოს ხდომაზე. ეს არის ძალიან დასანანი და ჩვენ ამ ეს საკითხი იმითომ გამოვიტანეთ სამსჯელად, რომ თქვენთან ერთად ვისაუბროთ და დაგარწმუნოთ, რომ სწორედ ასეთი ინტერპრეტაცია არის კანონისა, სწორი. დაგარწმუნოთ იმაში, რომ ამ გზით სიარული არავის არ არდევს, არც თქვენ, არც ჩვენ და არც საქმეს, რაც თავარია, და მოგიწოდოთ იმისკენ, რომ მომავალში ასეთი ძალიან უხეში ნაბიჯებისაგან თავი შეიკავოთ. მეც მინდა ბატონ ზაზას გავცე პასუხი, შეკითხვა ქონდა ჩემთან და ზაზა თქვენ ჩათვალეთ, რომ ჩვენი მხრიდან მისვლა საქალაქო სასამართლოში, კი არა, მესმის, ჩვენი მხრიდან მისვლა, მინდა დაგარწმუნოთ, რომ არაკოლეგიალობას არ ქონია ადგილი. ჩვენი მხრიდან მისვლა საქალაქო სასამართლოში თქვენს გარეშე, თქვენ ჩათვალოთ, რომ ეს იყო არაკოლეგიალობა, ეს არ იყო არაკოლეგიალობა. მე გეტყვით, რატომ იყო, რომ თქვენს გარეშე მივედით იქ, იმიტომ მანამდე ჩვენამდე თქვენი წარმომადგენლები იყვნენ საქალაქო სასამართლოში და ფაქტიურად არსებული ბატონი კოტე ქუბლაშვილი. მე წარმომადგენელი ვარ? ხო, წარმომადგენელი, თავმჯდომარე ძანდები, აბა, ის სამშო წარმომადგენელია, ხან ბატონი კოტე. არა, მე ვარ წარმომადგენელი. კი ბატონო, ესა, ერთი წამით, არა, ჩვენამდე იყო, ერთი წამით დავასრულო, ჩვენამდე იყო მისული, სანამ ჩვენ ყველანი ერთად მივედით, სანამ ჩვენ ყველანი ერთად მივედით, მანამდე იყო მისული და როდესაც ჩვენ ყველანი ერთად მივედით, მთელი სასამართლო კორპუსის წინაშე იყო განწყობა, რომ ის რა თბილისის საქალაქო სასამართლოში ხდება და გადატვირთვაცია. რეალურად მოიქეცი ბატონო ზაზა, ვაშკაცურადაც მოიქეცი, რომ ეს ბრალის პასუხისგებლობა თქვენ აღარ გადაგინაწილეთ და მივიღე ბრალი და მივედი მარტო.
ვისაც დააბრალეს, ის მივედი და თქვენთან არ გადავწყვიტი ამ ბრალის პასუხისგებლობის გადანაწილება. ეს კოლეგიალურიც არის, თუ გნებავთ მამაკაცურ ურთიერთობაში, ვაჟკაცურიც არის. ასე უნდა მოქცეულიყო კაცი. ეხლა რაც შეეხება ინტერპრეტაციისა, მოდი დავასრულოთ ამით. ერთი დავასრულო. ამიტომ თუ თქვენ ჩათვალეთ არაკოლეგიალურად ბატონო ზაზა არ მიიღოთ, გული არ დაიწყიტოთ, მე არ მოქცეული ვარ არაკოლეგიალურად, განზრახო არაკოლეგიალური მოქცევის არ მქონია, სხვა დროს შეგატყობინებთ, შეგიძლიათ ბოდიშადაც მიიღოთ, თუ თქვენ ჩათვალეთ ეს, მაგრამ ჩემი განზრახა იყო, რომ ამ პასუხისგებლობები არ გადმომინაწილებინა ის, რაც ჩემზე იყო ბრალად წამოყენებული. ეხლა რაც შეეხება ამ საკითხის გადაწყვეტას, ეს საკითხი უნდა გადავწყვიტოთ დღეს დავსვათ კენჭისყრაზე, სხვა დროს თქვენ როგორ ფიქრობთ საბჭოს წევრები, ჩვენი მოწვევა არის თუ არა ისე, როგორც ქალბატონი ევა ამბობს, სავალდებულო და ერთხედა სამუდამოდ გადავწყვიტოთ. თუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეს იმ ინტერპრეტაციას ეხლობით, რაც ბატონმა კოტემ თქვა, მაშინ ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ და არ უნდა ჩაითანხმოთ, მაშინ წერილობით უნდა მოგცეთ აუცილებლად დასაბუთება ამის და ჩვენ შესაბამისად ამ გადაწყვეტილებას, შესაბამის რეაგირებას მივცემთ გასაჩივრების პარლამენტის წინაშე სხვადასხვა საკითხების საკანონმდებლო საკითხების დაყენების და არა მარტო ამ საკითხს დავაყენებთ, ინიციატივის ესეც სხვა საკითხებსაც. ამიტომ თქვენ დავაყენოთ საკითხი მომავალში, ჩვენი მოწვევა ერთი წამით. ბატონო თავმჯდომარე, თქვენ დავაყენოთ საკითხი მომსამედის მოწვევა, განიხილება თუ არა სტომის მოწვევის ვალდებულებად. და ეს კარგი რაღაცა. ერთი მესამედის მოთხოვნა, ეს არის სავალდებულო საფუძველი იმისა, რომ ათავჯობა რადივა მოიწო საბჭოს ხობა მოიწო, მე იმას ლეგიტიმაცია აღარ აქვს. რა ის მე რაღაც რაღაც მაგაზე არ არის 2000, მაგაზე არც არის კამათი. ინტერპრეტ არა. ბატონო ლევან. ხალბატონო ევა. ბატონო ლევან, მაგაში გეთანხმებით ამ საკითხში. მაინდამაინც 4 შაბათ შეიძლება არ იყოს, მაგრამ უნდა გვეცნობოს, რომ 4 შაბათს კი არა, 5 შაბათ და მიზეზი გაგვემართა. მე შეიძლება ფაქტებს დაივედით, ხო, რა კომუნიკაციის აღარაღებობა იყო და ესე ცალსახა და ესე ხიფა. ანუ აღარ დაგემართა ეს საკითხი. არა, პრობლემა აღარ არის ისა. ძალიან ხო, რა დაგემართათ ხალხო, ერთი წუთით ხალბატონოევა. ხალბატონოევა არ არის, ხონა. ძალიან ხო, რა ერთი წუთით რა. აქ არის საუბარი კომუნიკაციის ნაკლებობაზე. გასაგებია, მივედით იქამდე, რომ ეს შეიძლებოდა უფრო მეტი კომუნიკაციით გარკვეულიყო და ასე ცუდად არ აღქმულიყო, როგორც თქვენ აღიქვით და საერთოდ არ უკავშირდება. უკავშირდება კომუნიკაციის ნაკლებობაზე. ამ კომუნიკაციის ნაკლებობას ეშველება. ეს არ არის ის, რა ქვია, არ შეიძლება ხისტი პოზიცია გინა თუ არა ამ დღეს მინდა და არ შეიძლება ის, რომ არა გინა თუ არა ამ დღეს არ მინდა. არა, ხო, გასაგებია ვახტანგ, მაგრამ უბრალოდ ვამბობ მე ერთ რაღაცას, რომ არა, გასაგებია ესის საკითხებია, რომელსაც ამდენი დრო არ უნდა დაეთმოს. აი 2-3 საათის მერე ძივარ და 2 საათია პოზიტიური არაფერი არ გვითქვია და არ გავიკეთებია რა. გეუბნებით ხალხო, ეს შეიძლება 5 წუთში შეიძლება ეს მოგვარდეს. აი ესე ვთქვათ, რომ 4 წევრს უნდა, 4 შაბათს თუ 3 წევრს თუ 1 წევრს უნდა, 1 წევრს უნდა და იქვე ითქვას და იმ უფლებამოსილმა პირებმა ვინც უნდა მიიღონ ამას გადაწყვეტა და მიიღონ გადაწყვეტილება რა. არა, გასაგებია, არა მე რომ ვითხოვდა თქვა, რომ რაღაცა ინფორმაცია მაქვს და მინდა რომ მოგაწოდოთ, ხო შეიძლება რომ გაიყვანოს კოლეგიურად და კამოში არიძეს და ფორმატი არიძეს. ამაზე გეუბნებით ხალხო, მეტი არაფერზე. სირცხვილია უბრალოდ 3 საათის მერე. მე რა, აბსოლუტურად გეთანხმები. 3 საათის მერე დავობთ, გახდა 5 საათი და არაფერი არ გაგვიკეთებს. აბსოლუტურად გეთანხმები, მართალი ხარ, მაგრამ ცოტაადრე როგორ თქვა შეკაიდებლობის ერთ ცოტაადრე როგორ თქვა, როდესაც არასწორი ინტერპრეტაცია გაგეთა მაგის, ხო შეიძლებაოდა აქ საუბარი დაიწყო ერთი რაღაცით, რომ თქვენ ამის უფლება არ გაქვთ. აქედან დაიწყო ბატონო თავმჯდომარე. თუ მასე ფიქრობთ, გეთქვა შეკაიკაც და დამთავრდებოდა ამით და 2 საათი ერთი წუთი ეს იმის ბრალია, რომ კარგად არ მოისმინეთ, რაც ჩვენ თქვით. იმის ბრალია სწორედ. მე თავიდან მინდა დავიწყო ერთი საკითხით რა, რომელიც მარტო ამ საკითხს არ უკავშირდება, საერთოდ უკავშირდება ჩვენს ურთიერთობებს ამ სხდომათა დარბაზში და ნუ ისედაც ასე ვთქვი. ნებისმიერი მოსაზრება, რომელიც აქ გამოიქმნება და რომელსაც ამბობენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრები ან არამოსამართლე წევრები, ჩემი აზრით დაუშვებელია, რომ ამ მოსაზრებას შეხვდეთ შეურაცხყოფელი რაღაცა ოვაციებით. ეს არის მიუღებელი აბსოლუტურად. მე პირადად შეიძლება ვინმე ამაზე არ გამოხატოს დიდი რეაქცია, მაგრამ მე პირადად გამოხატავ ყოველთვის ესეთ რეაქციას, როგორც ეხლა გამოხატე, იმიტომ რომ მე ჩავთვალე, რომ ეს იყო შეურაცხყოფელი. ამიტომ ჩემთვის მისაღებია ის, რაც თქვა შემდეგ ვახტანგმა, მან თქვა, რომ მე არ ვეთანხმები თქვენს მოსაზრებას, თქვენ განმარტებასო და რაღაც დაასაბუთა თავისი.
მერე ქალბატონმა ევამ დაასაბუთა თავის ზაზა მადგა და იგივე დაასაბუთა კიდე ერთხელ და ასე შემდეგ. ეს აბსოლუტურად მისაღებია. თუნდაც ცოტა ისეთი კამათი იყოს, ვთქვათ, რაღაც მწვავე. ხო, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მისაღებია, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ მეპირადად არ დაუშვებ იმას, რომ აქ მოხდეს ესეთი, ასე ვთქვათ, შეძახილები და ოვაციები. მით უმეტეს ჯერ ერთი, რა თქმა უნდა, საბჭოს წევრების მხრიდან, მაგრამ მით უმეტეს დამსწრე წევრების მხრიდან, დავსწრე ადამიანები, ჩვენ არ ვიცოდეთ, ერთხელ და სამუდამოდ ყველა მიცოდეს. ასეთი რამე თუ მოხდება დამსწრეების მხრიდან, მე პირადად მე მაშინვე დავაყენებ საკითხს, რომ გაძევებული იქნენ სხდომიდან, თუ ასეთი რამე მოხდება. რაც შეეხება საბჭოს წევრებს, იმედი მაქვს, რომ აღარ მოხდება ესეთი რაღაც და ან მოხდება იმ ფარგლებში, რა ფარგლებშიც ცივილიზებული კამათი და ძალიან მწვავე კამათი ყოველთვის მიმდინარეობს. ამიტომ შევთანხმდეთ ძალიან გთხოვთ ამაზე რა. ეხა მე მოიცა ერთ წუთი გავაგრძელებ და ისა. ეხა რაც შეეხება თვითონ შინაარს, ესე იგი ძალიან გთხოვთ რა, კიდე ერთხელ შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე, ჩვენ გვაქვს ჩვენებური ინტერპრეტაცია, ოღონდ ეს ინტერპრეტაცია ძირში არ განსხვავდება თქვენი ინტერპრეტაციისგან, იმიტომ რომ ჩვენც იგივეს ვამბობთ, მოთხოვნა რა თქმა უნდა, მოთხოვნით შეიძლება მოწვეული იქნეს, მაგრამ მოწვევა უნდა გააკეთოს ან თავმჯდომარემ, ან უნდა დანიშნოს, ასე უნდა დანიშნოს. არა, ხო და კი ბატონო, უნდა მოიწვიოს, ამაღონ როდის მოიწვიოს, რომელ დღეს მოიწვიოს, სად, რომელ საათს, კი ბატონო, კი ბატონო. ეხლა აქ ერთადერთი მე როგორც ვფიქრობ, მე ვფიქრობ, რომ აქ პრობლემა იყო ის, რომ თქვენთვის არ იყო ნაცნო, ანუ არ გვიცნობებია ამის შესახებ. ეს იყო პრობლემა, მთავარი პრობლემა, რომელიც ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ბოლოს აი ეხა ეს ხდომა იყო, ხო, მე მგონი. როცა თქვენ მოითხოვეთ ისევ, მე ლევანმა მე მგონი მოიწერა და თქვენ შევთანხმდით დღეზე, ხო, მე მგონი, თუ როგორ ხო. დღეზე ასე უნდა გაგრძელდეთ და ასე. ამიტომ ამაზე, ამ ინტერპრეტაციაზე ჩვენ პრობლემები არ გვაქვს. ერთადერთი გვაქვს იმ შემთხვევაში იმაზე იყო, რომ საერთოდ არ იყო თქვენთვის ინფორმაცია ცნობილი, რომ ეს ხდომა ამ დღეს არ დაინიშნებოდა. ამაზე იყო ლაპარაკი, კი ბატონო. ამიტომ ამაზე კი ბატონო, შევთანხმდეთ, ეს იყო აბსოლუტური, ხო, და გადავიდეთ სხვა საკითხზე, რომელიც შემდეგში უკვე სხვა საკითხები განვიხილოთ ამ ემოციებით, ასე ვთქვათ, იმ ემოციებით, რომელიც საქმეს ჭირდება. ძალიან გთხოვთ. მე ვარ მოხსენებელი, მე მგონი. კარგი, შემდეგი საკითხი არის ბატონებო, ერთი წუთით მართლა. აი, რომელიც გადავდეთ ჩვენ ეს განცხადებების საკითხი ქირების შესახებ, იქნებ ეხლავე მოვრჩეთ, იმიტომ რომ დაადგინეს უკვე, რომ ნანა კალანდაძეს მხოლოდ თბილისში და ზესტაფონში აქვს საკუთრებაში არსებული რაღაც ფართი, მანუჩარ ცაცუას მხოლოდ თბილისში აქვს, ლევან დარბაიძეს მხოლოდ თბილისში და შინდისში, ლაშა თავარქილაძეს არც ადარა აქვს საკუთარებაში არაფერი, მეუღლეს აქვს ბინა თბილისში საკუთარი. აი, ეს არის ოფიციალური ინფორმაცია, რაც არის გადამოწმებული. ამიტომ მე გთხოვთ, რომ აქედან გამომდინარე, ხო, და მე მგონი არ უნდა იყოს პრობლემა, რომ მათ დავაკმაყოფილოთ თითოეული მათგანის განცხადება. ვინ არის მაშინ მომხრე, რომ ქალბატონი ნანა კალანდაძის, ბატონი მანუჩარ ცაცუას, ბატონი ლევან დარბაიძის და ბატონი ლაშა თავარქილაძის განცხადებები დავაკმაყოფილოთ? დიდი მადლობა. ეს გადავწყვიტეთ. ეს დაიო. დია. კი ბატონო, მაგასთან. კი, პასუხებ ქალბატონო. კი ბატონო, ქალბატონოევა, ერთი წუთი. ჩვენ სისტემა არის ასეთი, რომ ეს ანუ ხელზე ფული არავის არ ეძლევა, ელექტრონული წესით ერიცხება იმ ადამიანს, ვისთანაც ეს ქირაოს ვინ. ხო. სხვა ხო, მერე დავაყენოთ მაშინ ეგ საკითხი გაზრდაზე საერთოდ იმ. კარგი, ეხლა კოლეგებო, მეოთხე საკითხი, ეს გახლავთ ჩვენს, ანუ სტატების შესახებ ჩვენ გადაწყვეტილება არსებობს, სადაც განსაზღვრულია ყველა სასამართლოში შტატები და ამ შემთხვევაში თბილის საქალაქო სასამართლოში საშტატო ერთეულების დამატების შესახებ ინფორმაციას მოგვაწვდის ბატონი კახა სოფრომაც. რავი, აქ ასე წერია და კარგი გააკეთეს თუმცა. კი ბატონო, გააკეთე. მოკლედ, ბატონებო, ჩვენ მართალი ბრძანდებით თქვით, რომ ჩვენ ამ საკითხები მოსაზრებების დონეზე გავლილი გვაქვს, ამიტომ მე არ მინდა რომ დეტალურად შეგაწყინოთ თავი და კიდევ ერთხელ
ასე ვთქვათ, სამართლებრივად დავასაბუთო და არგუმენტები დავასაბუთო თითოეული ეს საკითხი. უბრალოდ მინდა რომ საკითხი კენჭისყრაზე დავაყენოთ და ძალიან მოკლე, ასე ვთქვათ, ახსნა გამარტებას გავაკეთებ. თბილისის საქალაქო სასამართლოში ჩვენი შეხვედრის შემდეგ და რეალურად ვიცით რომ არსებობს პრობლემა, საჭიროებს ეს სასამართლო შტატების დამატებას და ამ პრობლემის მოგვარება დროებით, მხოლოდ მივლინებებით და მხოლოდ რეზერვების უფლებამოსილების დაკისრებით იქნება დროებითი ღონისძიება. ამიტომ მე ვფიქრობ რომ მიზანშეწონილი იქნება რომ ასე ვთქვათ ჩვენ კენჭი უყაროთ თბილისის საქალაქო სასამართლოში 20 მოსამართლის შტატის დამატების საკითხს. ვენი მოსაზრებები მეორე კი შეიძლება ხო ფინანსურ მიმდებოდ ამ ფინანსურ დანაწილთან დაკავშირებით ამის პრობლემა არ არსებობს. ეს შეგვიძლია ჩვენ ამის ახსრებიც არის, ეს შეგვიძლია ჩვენ მომავალ წლის ბიუჯეტში გავითვალოთ. მომავალ წლის ბიუჯეტში ჩვენ ეს თანხები ასე ვთქვათ დაგვიდასტურონ, ამის ასე ვთქვათ ყარი გარანტიებიც გვაქვს. დაამთავრეთ ბატონო, რაც შეეხება ბატონებო ფინანსურ ნაწილები და დავამატო ჩემი პოზიცია მე წინაზე და თქვი რა ეხლა წინა გავემეორო. ეხლა არის 2014 წლის ივნისის თვე, ანუ ნახევარი წელი არის. ივნისის თვე, ანუ ნახევარი წელი არის, გასული არის საბიუჯეტო წელი, ესე რომ ვთქვათ, და ჩვენ გვაქვს ორი ვარიანტი. ერთი რომ ნახევარი საბიუჯეტო წლის გასვლის შემდეგ შესაძლებელია გარკვეული კორექტირება მოვითხოვოთ ბიუჯეტში, ფინანსთა სამინისტროში და არ ამგონია რომ ამის პრობლემა შეიქმნას. ვიტუბეთეს გვაქვს გარკვეული დაზოგვილი თანხები იმ 34 მოსამართლისა, რომლის შტატის ვაკანტური რეალურად იყო სისტემაში. შესაბამისად, თუ კი იმიტომ რომ ნახევარი წლის, ესე ვთქვათ, მთელი წლის ბიუჯეტია და ეს იქნება დაახლოებით 68 მოსამართლის ხელფასზე. ანუ ჩვენ გვჭირდება ფაქტიურად ბიუჯეტში ცვლილების შეტანა და მოთხოვნა და სტატის გაზდაზე ეს არანაირ, ესე ვთქვათ, გადაწყვეტების მიღებაზე არანაირ ფინანსურ პრობლემას არ შექმნის. ამის გათვალისწინებით ვთხოვ კოლეგებს, რომ მხარი დაუჭირონ ამ წინადადებას, რამე თუ ფიქრობთ, რომ გარკვეული მივლინებებით ამ პრობლემის მოგვარება შეუძლებელი არის და თუ კი ეს საკითხი გადაწყდება, მე ასევე მოუწოდებ საბჭოს, რომ ძალიან მალე გამოვაცხადოთ კონკურსი იმ ვაკანტურ თანამდებობებზე, რომლებიც რეალურად გაჩნდება თბილისის საქალაქო სასამართლოში. მადლობთ. ერთად ხო, შოთა. ესე იგი 20 საშტატო ერთეულით ვბრძანებთ ვაკანსიების გაზრდას და მოგეხსენებათ სამი კოლეგია თბილისის საქალაქო სასამართლოში. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა გადანაწილდეს ესენი კოლეგიების მიხედვით? ხო არ გაქვს იგი სამწუხაროდ ან ეხლა არის კოლეგებო, ეხლა არის თბილისის საქალაქო სასამართლოში არის 70 შტატი. ჩვენ დავამატეთ 5 შტატი ერთი წლის წინათ და ოღონ 70 შტატი განაწილებულია სამ კოლეგიაზე. ყველაზე მეტი ეხლა თუ არ ვცდები არის სამოქალაქოში, ოღონ ზუსტად ეხა მოიტანენ ზუსტ მონაცემებს, სად რამდენი შტატია, რომ ყველაზე მცირე არის ადმინისტრაციულში და სისხლის სამართლის ფალა. ამჟამად მოქმედი რედაქციით ადმინისტრაციულ კოლეგიას ყავს 18 საშტატო ერთეული, მაგრამ ექვსი, ექვსი და რვა, ასე არის განაწილებული თქვენი რაც გაქვთ ახლა ჩამოყალიბა. გეთანხმებით, უბრალოდ აი და რამე ტექნიკური საკითხები მაინტერესებს, ანუ რადგან უნდა ვიფიქროთ ასე, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ შემდეგი წლის ბიუჯეტში ეს პრობლემა არ იქნება, ხო, მოთხოვნასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ამ წლის ბიუჯეტში გვაქვს ხარჯი, რომ ისა ნაშთი ასე თქვა, როგორც თქვენ ბძანებთ, იმიტომ რომ ეს ხო შემდეგ წელსაც უნდა გავთვალოთ, რომ იყოს ამ შესაძლებლობა. ერთი. მეორე, ასევე მოსაფიქრებელი გვექნება 20 შტატის დამატება თვითონ ტექნიკური ნაწილი, განთავსება ამ ხალხის მოსამართლეების და მათი აპარატის. ერთი აქ ფინანსურ ნაწილს რო თავი დავანებოთ, ეს ხალხი ხო უნდა განთავსდეს? კოლეგებო, ერთი წუთით რა, ეხა ზუსტი ინფორმაცია გვაქვს, ესეთ სისხლში უფრო მეტი ყოფილა, როგორც ჩანს ჩვენ სწორედ სისხლში დავამატეთ. 27 შტატია სისხლის კოლეგიაში, 25 სამოქალაქოში და
18 არის ადმინისტრაციულში. ანუ გამოდის 7 ემატება. ხო, ჩვენ რომ ესე გავაკეთოთ, რომ 6-6 დავამატოთ ყველა კოლეგიას. ესე ხო არ აჯობებს? ესე ხო არ აჯობებს თქო ამას ვამბობ რა. არა, ორი აღარ დაემატება და 20-ის ნაცვლად დაემატება 18 შტატი. 20-ის ნაცვლად 18 შტატი, ამას ვამბობ რა. მე მგონი ეს უფრო ისაა ლოგიკური და ადეკვატურია. ისედაც 12 თუ ყავთ შტატი სისხლის, მით უმეტეს ეს იქნება რა. და 18 შტატი მე ესე ფიქრობ, მაგრამ ერთი რა არის? მეც მაქვს კიდე ერთი კითხვა, მაგრამ სადაც ბოდიში ვერ გავა. აი, შეკითხვა მაქვს, ანუ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმას, დამატება კარგია და კონკურსაც უფრო სწრაფად ჩაატარებთ, კარგია, მაგრამ ფიზიკურად განთავსების პრობლემას დაგვიდგება, ხო? იმიტომ რომ 18 მოსამართლის დამატებანი ამას ელემენტარულად ამა რაღაცნაირად შეიძლებოდა, ხო? ახლა ხო? ანდროებით ერთი წუთი რა? ია, მაგრამ ეხლა მუშაობ 77 მოსამართლე, იმიტომ რომ 7 არის მოვლენებული. როგორ? არა, არა, 77 ჩვენს მიერ დანიშნული როგორია ეს ბიჭი შარადე. ხო, აი ხა, ერთი წუთი. ეს სადაშვილი იქ არის მივლენებული, ხო მაგრამ კი ბატონო, ანუ 7 ადამიანი უკვე მუშაობს, ანუ მათთვის ფართი არსებობს, ასე ვთქვი. ეხა ჩვენ ვაპირებთ კიდე ვიღაცების დამატებად მოვლენების წესით. რამდენი გამოვა, ეხა არ ვიცით, მაგრამ 6, 7, 8 თუ რამდენი იქნება, ეს მეორე საკითხი. ხო, ხო, მანამდე რო შევეშველოთ, ხო, ამას ვამბობ. მაგრამ ამ 6, 7, 8 ადამიანის ფართი ასევე მე როგორც ვიცი, შეიძლება იქ უზრუნველყოფა, იმიტომ რომ იქ ხო ზედა სართულზე ქვევიდან ვიღაცები თანაშემწრობლები შეიძლება ავიდნენ და იმ სართულზე ეს ახალი მოსამართლეები. აქ ერთი პრობლემა ის იქნება, რომ ამათ ყველას დაჭირდება თავის თანაშემწეს კომის დივანი. ვიმჯელოთ უკვე შტატების იმაზე, რა ქვია, ხო, ხო. არა, ეს არის გამორიცხული პირიქით. ჩვენ წინასხმებზე საუბრობდით, გამორიცხულია. არა, ვერ მოასწრებს. გამორიცხულია. ერთს ორი ჭირდება ის არის. გამორიცხულია. არა, ესე იგი მოგახსენებთ. ეს არის თეორიული გზა, რა თქმა უნდა. თეორიული გზა არის, მაგრამ პრაქტიკულად არ არის, იმიტომ რომ საქმე თოა მოსამართლესთან, ბევრი ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ კანცელარიაშიც ბევრი საქმე ვერ მოვავლენ. ხო, ეგ არის, ხო, სწორია. ესე იგი, მე ასეთი წინა და ესა გონივრული ად არის დასმული პრობლემა. მე ასეთი წინადადება მაქვს. ესა მე ასეთი წინადადება მაქვს. ჩვენ ამ შტატებს ეხლა რადგან ვზრდით, დღის წესრიგში კონკურსი არ აქვს ეხლა, უნდა გამოაცხადოთ შემდგომში, ხო? მაშინ საკმარისი დრო გვაქვს იმის, ანუ ამ შტატებს ვერ ვავსებთ ჩვენ. ხომ არ იმას ვნახოთ, რომ ეს აპარატის საკითხი შემდგომში იქ შტატების გაზრდის საკითხი, აპარატის დამატების საკითხი ამ პერიოდში სანამ კონკურსი გამოაცხადდება, ვერ დავარეგულირებთ. ბატონმაკთან და თქვენ რადგან ბატონ კახამდა თქვენ დააყენეთ საკითხი, რომ ფინანსური უზრუნველყოფა იქნებაო. ეს შეიძლება იყოს ეხლა ამაზე უნდა ვიმსჯელოთ. მომავალი წლისთვის უფრო იქნება ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ამ შტატებს ვამატებთ, მაგრამ არ ვავსებთ და უბრალოდ მოვითხოვთ, რომ მომავალ წელს ამდენი შტატით გაიზარდა და დაგვიმატეთ ამ შტატზე დაფინანსება. მაგრამ ეხლა წლის შუაში თუ შეგვიძლია, ეს არ რთული საკითხი. თუ შეგვიძლია წლის შუაში, მაშინ იმავდროულად მოვითხოვთ თანაშემწე სომის დივნის შტატებსაც, დავამატებთ და მოვითხოვთ იმად დაფინანსებასაც. ხო, მაგრამ როგორ მოასწრებენ ეხლა ამას? კი. ყველა ვერ შეიძლება, ხო? ა ერთი წუთი თან ეს საკითხი გვაქვს ეხლა, რომ აი ფინანსური რეზერვი არის. ერთი წუთი ვინც არის მოვლენილი უკვე 5 მოსამართლე, ნუ იმ 2-ს ვადა გასული და შტატები ბოდიშ ბატონო, იმ 34 მოსამართლის თანაშემწე შტატები ხო არის, რა თქმა უნდა? არა? არა, ხო? იმათი არ არის. ერთად ვიღოთ მაგ ჩვენთან, მაგასა ანუ თანაშემწე შტატებო, თანაშემწე ადამიანი ფიზიკურად ვინ დაინიშნოს?
67 უფროს. ხო და ეს ხალხი უშინიშნე გამოყენებული იყო. უბრალოდ ისინი სხვა შტატები იყო. მე მგონი ჩემი წინადადებაა რომ ჩვენ ჩემი წინა მოეწამ. ესა ჩემი წინადადებაა რომ მოდი შტატების გაზდის საკითხი გადავწყვიტოთ. ეს კანონიერი საფუძველი იქნება და გახდება უკვე ბიუჯეტიდან და ასე შემდეგ. ანუ საფუძველი შექმნათ დანარჩენი მოქმედებების და დანარჩენს დავალაგებთ რაციონალურად. ეთანხმებ ყველაფერს ერთი საკითხის ადრესს თქვით და იმის გათვალისწინებით რომ ჩვენ ვამატებთ შტატებს და იმედია მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას და ელონა ერთი წამით რა. და 18-დან დავამატებთ რამდენს. შესაბამისად ის ხუთი ადამიანი რომელიც რეალურად თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლეა ყველანაირად სწორი იქნება და დასაბუთებული იქნება ისინი გადმოიყვანოთ თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლეების შტატში. რას ფიქრობთ ამ საკითხთან და ვინც არიან მოვლენებული? ეს არის ქალბატონი ნანა ჭიჭილეიშვილი, ქალბატონი ნინო შარაძე, ეს არის შორენა ქალბატონი შორენა გუნცაძე, ეს არის ახალი ბატონი მერაბ ღვინიაშვილი, ბატონი ლევან გვარამია. ნუ ორი ადამიანი რჩება. იმათ უფლებამოსილი ხუროძე და ესებუა, ისინი ისეთ აფხაზეთის შტატზე არიან. იმათ ეს არ შეეხება. და საქალაქო შტატიდან ასაყვანი იქნება ეცადაშვილი და კიდე ერთი შტატი გამოგვითავისუფლდება საქალაქოსთვის, სადაც შეძლებთ კონკურსის გამოცხადებას. აპელაციაში გაქვთ ორი შტატი, ხო არ შეივს თქვენთან არის ერთ სამოქალაქოში ვაკანტური, ერთი ადმინისტრაციული. მაშინ ესე იგი გათვალისწინებით იმისა რომ ჯერ ადამიანებს ვერ ნიშნავთ აქ ამ შტატებზე, ანუ ფინანსურად პრობლემას არ გვიქმნის ამ შტატების დამატება, მე მგონი შესაძლებელია. ერთადერთი უნდა კარგად მივდიოთ მერე მოვლენებს რომ ფინანსური პრობლემა არ შეიქმნას, როცა დავნიშნავთ იქ ვიღა. ეხა 7 მილნებული მოსამართლე, ნუ ორს კარგი და 5 მილნებული მოსამართლე, რომლებიც უკვე დიდი ხანია იქ მუშაობენ. მათი ჩასმა ამ შტატებში ფინანსურ პრობლემებს არ გვექნის, იმიტომ რომ ისედაც იქ არიან და იღებენ ამ ხელს. ეს მერე გადასაწყვეტ საკითხია, ჯერ შტატი უნდა დავამატოთ, ან არ ჩავსვათ, ან ჩავსვათ, მაგრამ ახალი მოსამართლეების დანიშნვის დროს უკვე უნდა გქონდეს უკვე გარანტია, რომ ისინი ამ ყველაფერს გააკეთებენ, ასე ვთქვათ. აპელაციაშია ვინმე? აპელაციაში დავნიშნოთ, ბარემ თუ გად დიდი ხანი აქ გაკეთე. ეგ ცალ-ცალკე უნდა ვიმსჯელოთ იმ კონკრეტული მოსამართლეების მიხედვით და მერე უნდა გადავწყვიტოთ. კარგი, მაშინ კარგი, ვინ არის მომხრე რომ დავუმატოთ 18 შტატი 6-6 კოლეგიის მიხედვით? დიდი მადლობა. 18 შტატი დაემატა. ეხლა დია. კი ბატონო. იყოს და მერე დავაკვირდეთ ახლა მაგას. მერე დავაკვირდეთ, ესეც იგი ისე ხება. მოდი რეზერვისტების საკითხია, ხო, უფლებამოსილების დაკისრება. და მერე არის მივლინებების საკითხი. იუნეული თემა იყო ყოველთვის აზიზი რაღაცა. მე მაქვს ბოდიში ერთი წინადადება მაქვს რა. რეზერვისტების საკითხი ხო არ განვიხილოთ შემდეგ და მანამდე მივლინებების თემა ხო არ განვიხილოთ? რატო იცით ფლებზე ჩემი პირადი მოსაზრებები მოგახსენოთ და არ მინდა რომ ხა ღია საზოგადო, იმიტომ რომ რაღაც ისეთი ინფორმაციები რომელიც მე დავახასიათებ იმ მოსამართლეებს და იქნებ შემდეგ გადავიტანოთ რომ არ ვამბობ რომ საერთოდ არ მივიღოთ გადაწყვეტილება ვიმჯერ ხასიათება წინააღმდეგი. არა ვარ წინააღმდეგი, მე მისაღები მისაღებია, დრო აღარ დავკარგოთ. ესე იგი, მაშინ მივლინებების თემაზე, კი ბატონო. ბოლნისის რაიონული სასამართლოს მოსამართლე, რაც თქვენ ფიქრობთ, ხო, რომ მოვამაგროთ.
კი, სათავთ რო უყაროთ კენჭი, კი. ანა, საერთო ჯამში ჩამოთვალე მაშინ და მე ჩვენც გეთქვით. კი ბატონო. ბოლნისის რაიონის სასამართლოს მოსამართლე გრონტის მოგერაგების საკითხი, ეს პროექტი წარმოდგენილი იყო ატვირთულია. კი, თბილისში, ანუ ეს ის გავიმეორებ მაშინ. ეს მივლინებები ახლა რო შეეშველოს თბილისის საქალაქო სასამართლოს, რამოდენიმე პრინციპით არის შერჩეული. ერთი, ეს მოსამართლეები არიან თბილისში, თბილისელი მოსამართლეები, რომლებიც თავის დროზე თბილისში მუშაობდნენ და მერე ასე ვთქვათ, გადამისამართებულები იყვნენ რაიონულ სასამართლოებში. კი ბატონო. და შესაბამისად მათთვის უფრო გამარტივდება, მათი პირობები უმჯობესდება, მდგომარეობა მათი საყოფაცხოვრებო უმჯობესდება, გარდა ამისა ბინისქიდიდანაც საჭიროებას აღარ წარმოადგენს და აღარ ექნება საჭირო რომ გადაიხადონ. ეს მოსამართლეები არიან ბოლნისის რაიონის სასამართლოს მოსამართლე ივანე ღლონტი, მივლინების შესახებ. თბილისის კოლეგია, სამოქალაქო საქმეთა კოლეგია, ზესტაფონის რაიონის სასამართლოს მოსამართლე ჩოგოვაძე, თბილისის საქალაქო სასამართლოში ასევე სამოქალაქო საქმეთა კოლეგია, სამტრედის რაიონის სასამართლოს მოსამართლე სვანიძე, სამართლოს მოსამართლე აქ ესეში და ხო, სამოქალაქო საქმეთა კოლეგია, სამართლოს მოსამართლე და კოლეგია. 2 5-ია. ხაჯომია არის მოსული რა. არ ქონდა თან არა ამას შეიძლება თან გიძავდა და მოგვიჭი ხაჯომია. როგორ შევიდანთ არა განვიხილოთ ხო, კი ბატონო ხო. არა თან ხმო. კი ბატონო. ცხედაში ძალიან დაბალი დაკვირთვაა და ბევრი დათები შეიძლება განვიხილოთ რა. ერთობა ჩვენ დამნიშნეთ და რომელიც ჩვენ თვით დაულში და ის აქმეებია რომ იქ გადის და ფაქტიურად ერთი დეკრეტში გადის ზადე მან შემატა მნიშვნელობა რომ ხაჯომიაზე შეიძლება მაგალითად მე პირადად მაგალითად ხარ დაუჭერ თქვა ხაჯომიას და აი თქვა აი შოთა შეთო ადმინისტრაციულში დაბოა ხაჯომია ვარ დადრი სამოქალაქოებზე რომ იმაშობთ ხაჯომია ერთი შეიძლება ხო ადმინისტრაციულში ყველა რა თქმა უნდა დატვირთვა ყველა საქმე რა სხვაზე მეტი დატვირთვა უკვე ჩვენთან არის მოსამართლეთა რაოდენობიდან გამომდინარე და აი მე ვიცნობ სა მზადას მე უღლია მარდიაშვილის ხაჯომია და მე სურვილი მექნება თუ ჩემს კოლეგიაში იმუშავს ქალბატონი თამარი კარგია მაგრამ უბრალოდ ხში ხანძარი უნდა ჩავაქროთ სისხლის კოლეგიაში იმიტომ რომ მესმის რომ ყველა სასამართლოს ბევრი საქმე აქვს მაგრამ სისხლსავს კონსტიტუციური ვადები უამრავი საქმე ყოველდღე მატულობს შუამდგომობები ამიტომ ჩვენთვის პრიორიტეტული ამ ეტაპზე უნდა იყოს სისხლის მოსამართლე რაოდენობა ვეთანხმები ზაზას ამიტომ ხაჯომია სისხლში თან სისხლში აქვს დაწერილი ხაჯომია სისხლში არ არის არა სამოქალაქო ადმინისტრაციულია უფრო კი ის მაგალითად შეგახსნა რომ შემოდა თბილისში აი ჩვენ კოლეგებო ესე იგი არა მოიცა ჯერ გავიაროთ ჩვენ გვყავს ვიღაცები შეიძლება აი ხა მე რატო ვიძახდით ეგ რა არჩევნების შემდეგ არა სამკმარის იქნება არჩევნების შემდეგ გაგვეხილა ეს საკითხი ანუ მე ხა რეალურად უდგები თქვა სადაც დავდეშეთ მოსამართლეები იქიდან რომ შეიძლება რაღაცნაირად რა შესაძლებელია გადმოქაჩოთ ხო ანუ სისხლში ერთი სვანაძე დავიდა სამტრედიაში და სვანაძე დათო კი ბატონო შეიძლება მე ვიფიქრები არ ვიცი რა ეხა ჩვენ ვიცნობ ისე ეხა ჩვენ ერთი ახალი მოსამართლე სისხლი კიდე რაცა რა დავნიშნეთ ვიღაც და იქ არის ვახტანგ გრელაში ისა სხვა სვანაძეზე ვთქვით მოიცა მოусმინოთ რა მოусმინ ანუ შედი წამოყედებული ვახტანგი არის ესე იგი ჩოგოვაძე ვთქვით ჩოგოვაძე დიდხანია განცხადება გადაწერილი და რა ვიცი დალაპარაკები ვარ მე და აი ბატონ კოტესაც ესაუბრა და რაღაც და სიში პავლიაშვილი რა ვიცი და ბრელაშვილი რა და ვახტანგ ბრელაშვილი ანუ მე ველაპარაკე რა ჩემი იდეა რა ხან იყო და ეს რო ფიქრობდი რაღაცა ველაპარაკე რა ხა ჩვენ მართლის პრობლემაა ეს ხო გილიკი დაუჭერნ პლენო საკმარისი რაოდენობით ხო კიო მაშინ მე თუ ჩვენ ცხეთის სტატისტიკური მონაცემები მოგვცემ საშუალებას რომ იქ ერთი სისხლის მოსამართლის წამოსვლით სასწრაფო თბილისში
ლობჯანიძე თუ არა ის სამოქალაქოა ის სისხლისა ის ადმინისტრაცია რაც უფრო ბევრს ბერ სამავას აქვს სისხლია ძეთ ეს რა ქვია მოსამართლე კი დავნიშნე თან ვინიც კი რაც იქნება ფერთ რაღაცა ში 6 7 ტელია უკვე იქა. მე ვიქნება ველაპარაკა და ველაპარაკე ეს რაღაცა და ისეთ რაღაცა გეუბნება რომ ბატონ ეს დესტაფონში ჩამოვა პრობლემა არ იქნება. თქვა და მომოყავს ეს ისეთო ჩამოს. და მე ვი დაიჩენი წერდება და რომ ბუაჩიძე გამოიყავა. ჩემი წერდება უბრალოდ და ის. ნინო ბიოჩიძე ძალიან კარგი გოგოა და მე თანახმა ვიქნები. ლევანო, მოდი, პრინციპი, მოდი, კი, გასაგებია, ლევანო, მე ვიცი რომ თქვენ თანაშემწეც იყო მგონი მაგ, ხო? ხო და ასეთი პრინციპი ავიღეთ, ახალ დანიშნულები თან რო არ დავტვირთოთ, სამწლიან მონიტორინგს დაიქვემდებარებიან, თან თქვით რომ გამოთ ერთი წელიწადი შეიძლება თუ კონკურსი ისე გაგიდევათ, მაგრამ ახალ დანიშნულს გამონაკლისო დაუშვეთ, გაუგებრობას გამოიწვევს, ახალ დანიშნული იყოს მოვალში დაინიშნება ზოგს თქვენ დაუჭირეთ ხარი, ჩვენ არ დაუჭირეთ, ზოგს ჩვენ დაუჭირეთ, თქვენ არ დაუჭირეთ და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ასე უჯობესი იქნება. ერთი წუთი გამონაკლისი ბატონებო, კოლეგები, ბატონ ლევან, პიროვნებებზე არ არის საუბარი. ჩვენ განვასხვავებთ ეს უკეთესი, ის უკეთესი, მაგრამ აქ არის საუბარი პრინციპზე. კი, კი. ანუ ეს გოგო მუშაობდა წლების განმავლობაში საქალაქო სასამართლოში ადმინისტრაციულ კოლეგიაში, თან დივანიც იყო, ფანაშაფდეს მანამდე სპეციალისტი იყო. ანუ ერთგვარად ის ესეც შეიძლება ადლოს ლევანს იმის მისაფუძი, იმის მისაფუძე ამ გამონაკლისის სახით იქნა მხარდაჭერა მიიღოს. თორე თუ პრინციპი ამ პრინციპს მე პირადად არ ვეწინააღმდეგე, მაგრამ ეს გამონაკლისის სახით შესაძლებელი თუ არისო ამასაც. გიორგი, აქ ამ პრინციპიდან გამომდინარე არ დავარა. ამ პრინციპი დავიცვათ. ჩვენები არიან ესენი ყველანი? კი, ეს მუშაობდა ასო შეგრე მუშაობდა მაგალითად უყურე რა ხდება თბილისის საქალაქო სასამართლო თბილისის აპელაციაში მიიღო ხმები მაგალითად იმა გოგონა ვინც ბოლნიში დაინიშნა. იგივე ნინოები და არ თბილისის საქალაქო სასამართლოში. მაგრამ ვერ დაინიშნა, საკმარის ხმები ვერ მიიღო, ხო? ანუ ეს იმას ნიშნავს გიორგი რომ იქ იმ კონკრეტულ ადგილას ვერ გაუძლო კონკურენციას მან და ფაქტიურად ამიტომაც არ შეიძლება რომ იმას ხო უბრალოდ სწორად ვიქნებ. ა? დაინიშნა, მაგრამ თბილისში არ დაინიშნა, გესმის? ამიტომ ხოდი დაუწყეთ ეს სასამართლო კონკურსთან და ეს აკითხვით. მოგვიარო პრინციპი რაღაცა პრინციპი გავაქცევოთ ისე რომ დავამატოთ ჩვენ ყავს ბათუმ, რადგან ბათუმში მუშაობს. დიდი ხანია მას დაყენებული აქვს ეს საკითხი, ბათუმი იწევს ამ პრობლემას, ყველამ ვიცით, იქ ბევრი ჩას ერთი მოსამართლე ყავდა კიდე რომელსაც იგივე პრობლემა შეექმნა. ამ how იმ ასე ვთქვათ კლიმატის გამო რაც იქ არის, ამიტომ დიდი ხანია იგი ითხოვს გამოყვანას და ჯინჭველაშონი ძალიან კარგი მოსაკეთებელი. ერთი ხრივ რო მოვარ კანდიდატ მარტო ჩვენს მიერ წარმოადგენელი კი არ იყოს, ჩვენს მიერ წარმოადგენელიც იყოს. მაგრამ მდგომარეობა იმაში მდგომ არის რომ ეს პროექტები რო გავაკეთე და ეს პირობრებები მე თქვენ გაცნობეთ წინასწარ პროექტების სახით და ზოგიერთ მათგანს მე არც ვიცნობ, არც მის მდგომარეობა მაქვს, ანუ ეხლა ვგებულობებს რომ ეს პროცესი მივლინების პროცესი გავაგრძელოთ, ანუ ამ სტომაზე კი არ გადავწყვიტოთ, ამოვწუროთ მთლიანად, არა, არამედ გავაგრძელოთ კიდე რომ ზოგიერთზე რომ საქმის ყურში ვიყო, გავიგოთ რაღაცა ინფორმაცია და ზოგიერთზე ეხლა ვიგებ ინფორმაციას. მოდი, მე გთავაზობ, მართალი ხარ, ვახსნა, მართალი ხარ, უბრალოდ ერთ რამეს გთავაზობ. მე მინდა რომ ეხლა მთლიანად წავიკითხო ისეა, ვინც დავასახელეთ. ოღონდ ზოგიერთზე კიდე უნდა გავარკვიოთ, ასე ერთი სისხლის კოლეგიისათვის დავით სვანაძე, ვახტანგ გრელაშვილი, სპარტაკ პავლიაშვილი და იმ შემთხვევაში თუ ცხეთის პრობლემა არ შეიქმნება, რადგან იქიდან ორი მოსამართლეა დასახელებული, რაგვარია ის ლობჟანიძე ასევე. ქალაქო კოლეგიისთვის ასევე შეიძლება რომლის გამოყვანაც ეკატერინე ჯინჭველაშვილი, რომელიც ჩვენ დავასახელეთ, თუ გამორჩება ვინმე მითხარით. ხაჟომია იმიდან, ოღონ ადმინისტრაციულისთვის ხაჟომიას ლევანმა დაასახელა ნინო ბუაჩიძე და თქვენ კიდე დაასახელეთ. ხო, ასევე 4. ოღონ ერთ-ერთი შეიძლება ლობჟანიძე გამოაკლდეს, იმიტომ რომ თუ იქ ვერ იმას ვიზამთ, რა ქვია, ვერ მოვაკლებთ ამას, რა ქვია, მცხეთას. ხო, ყველამ ჩაიწერეთ ეს სვანაძე, რელაშვილი, პავლიაშვილი, ჩოგოვაძე, ჯინჭველაშვილი, სანავა, ბუაჩიძე, ხაჟომია. მოდი, მაშინ ხო რადგან შენ ესე და ხო, მილნების საკითხი. ეს საკითხი არ დაწესებული ვარ. საკითხი შეიძლება ფიქრობ იმ
ყველა ერთად ისავქნათ რა. არა, ისა თან ერთი ორშაბათია, სამი დღე რას უშველის ახლა? ხო. ორშაბათს უკიდა ბატონი საკითხი გავიარო. ისედაც გავიაროთ, კი ბატონო, კი ბატონო. დილას, ხო, დილა. ხო და ორშაბათს შევიკრიბოთ მაშინ. დილითო, აგე რამაც მოსახდება. ა სამშაბათ? თუნ 10-ზე ორშაბათს ორშაბათი 11 საათი მაშინ ვინ არის მომხრე? ვის ხო შეუძლია ყველას? ორშაბათი 11. ორშაბათი 11 საათი, კი ბატონო. მოგობრებო, ის 11-ს 2 საათი გვექნება და იმედია ამეთ საკეთს მოვაწეთ. ხო. ხო. აი, და მარტო ეს საკითხი, ხო? კი ბატონო. არა, ამაზე მოდი ვისაუბროთ ჩვენ შორის რა, რაღაცები გვინდა რომ გითხრა. ხო, ის დანარჩენებიც ხო უნდა დავხუროთ, კი ბატონო, ხო? ხო, მოიცა, მოიცა, მართლა. კოლეგებო, მაშინ მოდი შევთანხმდეთ, ეხლა ჩვენ გვაქვს ერთი გადადებული საკითხი, ხო? ერთი მარტო. ანუ კოლეგებო, თანაც ხიდა პლუს ამასთან ტოთ და ცალკე განვიხილავთ ჩვენ ამ საკითხს. ხო, და თქვენ განცხადებების მერე გავაგზავნებთ უკვე დახურულ რეჟიმში. კი ბატონო, ამას შემდეგ განვიხილა, ჯერ ჩვენ გვინდა რომ ამ რეზერვის მოსამართლეებზე კონკრეტული ინფორმაციები შევაგვარ ჩვენ შორის, ასეთ ეს მერე გადავიტანოთ იმ ორშაბათონ. კი, კი, კი. კი ბატონო, მერე ცალკე უნდა ვიმშელო. კი ბატონო. კარგი კოლეგებო, მაშინ ჩვენ გავაგზავნებთ ახლა, ოღონდ უკვე ძალიან გთხოვთ რომ დაგტოვოთ ცალკე დია. Oh,